დილამშვიდობისა დღეს 25 იანვარია პარასკევი პირდაპირ ეთერში ერთსულოვნების დილის გადაცემა განთიადი დღევანდელ ეთერს კახა მიქიაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუძღვებით ყველას ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ. მშვიდობიანი და სასიამოვნო დღისიმედით მოგესალმებით დილის გადაცემა განთიადის ფორმატით უახლოესი საათნახევრის განმავლობაში ვიქნებით თქვენთან ერთად და ჩვენი სტუმრების მეშვეობით შევეცდებით საინტერესოდ დაიწყოს თქვენი დღევანდელი დილა. ვიდრე ანონსს წარმოგიდგენდეთ, ბუნებრივია უნდა გაგაცნოთ დღესენებულ წმინდანთა ჩამონათვალი. დღეს საქართველოს ეკლესია იხსენიებს და ადიდებს წმინდა მოწამე ტატიანას და მასთან რომში წამებულებს წმინდა მოწამე მერტის, წმინდა მოწამე პეტრეს, ღირს ელპრაქსიას, წმინდა საბას, სერბო მთავარეპისკოპოსს. მათი შემწეობა გეწეოდეთ. რაც შეეხება სტუმრებს თუ ვის შეგახვედრებთ დღევანდელ განთიადის ეთერში, ბუნებრივია ანონსით წარმოგიდგენთ. თავდაპირველად სასულიერო პირი იქნება ჩვენი სტუმარი. დღეს ჩვენთან სასაუბროდ მოგზანდება სიონის საპატრიარქო ტაძრის დიაკონი მამა გიორგი ვაშალომიძე. მოგეხსენებათ 27 იანვარს, ანუ ზეგ ნინო ბაღინიშნება, განსაკუთრებული დღესასწაული ქართველთათვის, ბუნებრივია დღესასწაულზე და ასევე კვირას წასაკით სახარებაზე ისაუბრებს მამა გიორგი. რა გამოწვევები არსებობს ქართული ენის დაცვის წინაშე და რა გეგმები აქვს ენის სახელმწიფო დეპარტამენტს? ამ თემაზე ისაუბრებენ ჩვენი გადაცემის სტუმრები, დეპარტამენტის წარმომადგენლები მაკა თეთრაძე და ქეთევან მჭედლიშვილი. მოგეხსენებათ საპენსიო სისტემაში ცვლილებები შედის, რაც გულისხმობს საპენსიო დანაზოგს. დეტალებზე უკვე ჩვენთან ისაუბრებს ბატონი ვაჟა ჯაფოშვილი, საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელის მოადგილე. ჩვენი სტუდიის სტუმარი დღეს ასევე იქნება ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან მეხუზლა და ვისაუბრებთ დარგში მიმდინარე მოვლენებზე, სიახლეებზე. საინტერესო გადაცემა გელოდებათ წინ, რაც რისნავს იმას, რომ უნდა დაიწყოთ დილა განთიადთან ერთად. სულ რამდენიმე წუთში, როგორც გითხარით, უკვე დიაკონი მამა გიორგი შემოგვიერთება, ნუ გადართავთ დაგველოდეთ. დროებით. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა მახარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს, ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. რა არის ქრისტიანობის მთავარი საყრდენი? მე მინდა შეგახსენოთ, რომ ოჯახი არის ფუძე კაცობრიობისა და ფუძე სახელმწიფოსი. ვინ არიან ჩვენი დროის მოწორები? რამ განაპირობა მათი არჩევა? რა კავშირია მეცნიერებასა და რელიგიას შორის? ამ და სხვა კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ყოველკვირეულ პროექტში ქრონოგრაფი. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრო. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია.
კვირას 20 საათსა და 30 წუთზე. სტუმარი ირჩევს შაქრით თუ უშაქროთ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, შემოგვერთა სტუმარი, ჩვენი სტუმარი გახლავთ სიონის საკათედრო ტაძრის დიაკონი გიორგი ვაშალომიძე. მამა გიორგი, დილამშვიდობისა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის მერთვა დაგლოცოს და მადლობთ რომ მომიწვიეთ. მამა გიორგი, ჩვენ საუბრობთ 27 იანვარს კვირას წირვაზე წასაკითხ სახარებაზე. საინტერესოა თავდაპირველად რომ შეგვახსენოთ თუ რომელი ეპიზოდი იქნება წაკითხული კვირას წირვაზე და შემდგომ შინაარსი გავიხსენოთ, შემდგომ უკვე გადავიდეთ განმარტებაზე. დიახ. კვირას დამდე კვირას საკმაოდ მნიშვნელოვანი სახარებისეული ეპიზოდი იქნება წაკითხული მართლმადიდებლურ ეკლესიებში, კერძოდ ლუკას სახარებიდან ეპიზოდი, როდესაც ლუკას სახარების თანახმად, თუმცა ესეც უნდა თქვა ჩვენ რომ მამულინას არა მარტო ლუკა მახარებელი აღწევს, არამედ მათე და მარკოს მახარებლების, თუმცა რახან ლუკა სახარება იქნება უშუალოდ წაკითხული წირვაზე, ჩვენს ლუკას სახარების მიხედვით მივყვეთ შინაარს, ერთ-ერთი მთავარი მიდის ლუკას სახარების თანახმად მაცხოვართან და ეუბნება მას რომ მოძღვარო სახიერო რა ისაუქრან რა გავაკეთო რომ ცხოვრება საუკუნო დამემკვიდრო რაზეც მაცხოვარი მას მიუგებს რომ რა ისათვის მიწოდებ მე სახიერს ანუ რატომ მიწოდებ სახიერ კეთილს ნიშნავს მოგეხსენებათ რატომ მიწოდებ მე სახიერს კეთილს რადგან არავინ არის კეთილი გარდა ღვთისა და შემდგომ მეუბნება მას რომ იცი მცნებები და მოყავს ძველი აღთქმიდან ნუ იმრუშებ ნუ კაცკლავ ნუ იპარავ ნუ ცილსა შესამებ პატივიც მამასა შენსა დედასა შენსა ხოლო ჭაბუკებას ეუბნება რომ ეს ყველაფერი მე სიყრმით ჩემიდან დამიმარხავს ანუ ჩემი ბავშვობიდანვე აღვასრულებ მე ამას ყოველივეს მაშინ მაცხოვარი მას მიუღებს რომ მაშინ ერთი ღა გააკლს შენ ანუ ერთი ღა გააკლია შენ სრულყოფისათვის რომ წადი გაყიდე შენი მონაგები დაურიგე გლახაკებს მე მოდი და შემომიდექიმე და გექნება სამუნჯე ცათაშინა და როგორც მახარებელი შენიშნავს როცა ეს მოისმინა მდიდარმა ჩუმად გაშორდა მას, რადგანაც იგი მდიდარი იყო ფრიად ასე აღწერს მახარებელი და მაშინ მაცხოვარი ამბობს რომ ახლემი უფრო ადვილად გაძვრება ნემსის ყუნწში, ვიდრე მდიდარი შევა სასუფეველში. რასაც მოწაფეები მას მიუგებენ რომ მაშინ მისთვის არის შესაძლებელი ცხონება. მაცხოვრის პასუხი შემდეგია რომ შეუძლებელი კაცთათვის შესაძლებელი არის ღვთისამიან. აი ეს ეპიზოდი იკითხება ხა რა თქმა უნდა დროისა და შესაძლებლობის ფარგლებში განმარტოთ ეს სახარება როგორც უკვე აღვნიშნეთ სამი მახარებელი აღწევს ამ მოვლენას მათე მარკოზი და ლუკა ვინ იყო ეს მთავარი მათე მახარებელი აკონკრეტებს რომ იგი იყო არა მარტო მთავარი არამედ ჭაბუკი ანუ ახალგაზრდა ადამიანი იყო სამივე მახარებელი აღნიშნავს რომ იყო მდიდარ ფრიად ანუ სიმდიდრის პატრონი იყო და საინტერესოა რისთვის მიდის ის მაცხოვართან არის გარკვეული მოსაზრება იმასთან დაკავშირებით ეგზეგეტებს შორის რომ იგი მიდის გამოცაცდელად მაცხოვართან რომ აი გამოსადოს მაგრამ იოანე ოქროპირი შენიშნავს რომ იგი ბრძანებს რომ მე ვფიქრობ რომ ეს არის სწორი იმიტომ რომ გამოსასწრად რომ ისულიყო ეს ჭაბუკი მაცხოვართან მაშინ მახარებელი აღნიშნავდა ამას როგორც სხვა შემთხვევაში აღნიშნავს მაგალითად როცა ერთხელ რჯულის მეცნიერი მიახლება მაცხოვარს იქ პირდაპირ აღნიშნავს მახარებელი რომ გამოსდი და მას და ეტყოდა ძალიან მნიშვნელოვანი არის მისი სიტყვა რომ მოძღვარო სახიერო ანუ კეთილო მოძღვარო რა გავაკეთო რომ საუკუნო ცხოვრება მისი კითხვა ძალიან მნიშვნელოვანია ხო ანუ მას აინტერესებს გულწრფელად აინტერესებს რა გააკეთოს რომ გადარჩეს მაგრამ მაცხოვრის პასუხია საინტერესო რატომ მიწოდებ მე სახიერს არავინ არ სახიერი გარდა მხოლოდ ღმერთი ანუ
რატომ იწოდებ მე კეთილს? არავინ არის კეთილი ღვთის გარდა. განა თვითონ ღმერთი არ არის, თავის თვალსაჩინო ღმერთია. მაშინ რატომ ამს ამ სიტყვებს ეგზეგეტები აქ ცალსახად შენიშნავენ, რომ ამ შემთხვევაში ეს ადამიანი არ მისულა მაცხოვართან როგორც ღმერთთან. მაგალითად კირილი ალექსანდრიელი ამბობს, რომ იგი მივიდა მასთან როგორც სინაგოგის მთავართან. ასეთი შეხედულება. ამიტომ ქვეტექსტი ამის რა არის, რომ თუ კი შენ მე ღმერთი არ გონივარ და ჩემთან როგორც ღმერთი ისე არ მოსულხარ, მაშინ შენ მე ვეტყვი, შენ მე ვერ მიწოდებ კეთილს, სახიერს, ვინაიდან სახიერი მხოლოდ ღმერთია. თუმცა აქვე უნდა ითქვას ისიც, რომ წმინდა იონე ოქროპირის შენიშვნით ეს არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი არ შეიძლება იყოს კეთილი. რა თქმა უნდა, მეტიც ადამიანის სიკეთის სიჭარბისა ნაკლებობის გამო იგი ცხონდება ან წარწყდება, ხო? უბრალოდ აქ წმინდა იონე ოქროპირის ეგზეგეტიკის თანახმად ღმერთი განყოფს ადამიანურ სახიერებას და ღვთაებრივ სახიერებას. ანუ სიკეთე, რომელიც მიეწერება ღმერთს აბსოლუტურად სრულია, ხოლო სიკეთე, რომელიც მიეწერება ადამიანს, რა თქმა უნდა, ნაკლებოვანია და მუდმივ, ასე ვთქვათ, განვითარებას საჭიროებს. ძალიან საინტერესოა მაცხოვრის სიტყვები იმასთან დაკავშირებით, რომ რა გავაკეთო, რომ გადავრჩი და იქ მაცხოვარს მოყავს სიტყვები ძველი აღთქმიდან. კერძოდ მოყავს სიტყვები 10 მცნებიდან, ხო ეს ცნობილი არა იმრუშო, პატივის მამასა შენსა, დედასა შენსა, არაცილის სამო და ასე შემდეგ. და ეუბნება რომ ეს გააკეთე და ცხონდები. მაგრამ ჭაბუკი არ მოყოფილდება და ეუბნება რომ მე სიყმით ჩემიდან დამემარხავს და რა იღამაკოს და მაშინ მაცხოვრებას ეუბნება როგორც თქვი აღნიშნეს რომ მაშინ დაუტევე ყველაფერი მოდი და შევმიდექ მე. აი ჩვენ გვაქვს ბრწყინვალე სწავლება ამასთან დაკავშირებით გრიგოლ ღვთისმეტყველისა იგი ბრძანებს რომ თუ კი დავაკვირდებითო მაცხოვარი ძველსა და ახალ აღთქმას წარმოუდგენს მას. ანუ ეუბნება რომ თუ კი შენ გინდა რომ მეტნაკლებად სრულყოფილი იყო ამისთვის ძველი აღთქმა გაქვს. მაგრამ თუ გინდა იყო როგორც სახარებაში მაცხოვრებს ზემს იყავი თქვენ სრულ ვითარცა მამაი თქვენ ცოტა ისრულავს აი უკვე ეს მდგომარეობა ახალ აღთქმას უკავშირდება ღვთის განკაცებას უკავშირდება საკუთარი თავის ღვთისადმი სრულ შეწირულობას უკავშირდება და ეს მიიღწევა მხოლოდ და მხოლოდ ქრისტიანული მოზრღების იგივე აი მაგალითად თაზე ქადაგების დროს მაცხოვარს მოყავს ძველი აღთქმიდან გარკვეული ასე ვთქვათ სიტყვები და შემდგომ განავრცობს მას ხო მაგალითად იგივე არაიმრუშოსთან დაკავშირებით გსმენია თქვენ რომ არაიმრუშოთ მე კი გეუბნები თქვენ რომ ის ვით შეხედავს გულის თქმით მან უკვე იმრუშება და ასე შემდეგ. ანუ ახალი აღთქმა არის უკვე სრული სისავსით ადამიანის ცხონებისთვის დაწესებული სჯულდება რომელიც ადამიანმა უნდა აღასრულოს. და კიდევ ერთი ნახოთ ჩვენ დრო ბევრი არა გვაქვს და მეორე საკითხიც უნდა ვისაუბროთ. მთავარი რა არის რომ ამ თქვათ სიუჟეტის თანახმად იგზალება თუ არა ადამიანის მიერ სიმდიდრის მოხვეჭელობა ხო? სიმდიდრე არ გზალავს არავითარ შემთხვევაში ჩვენ ვყავთ წმინდა წერილის შემთხვევები როცა ადამიანები მდიდარნი იყვნენ მაგრამ ისინი ღმერთს კი ბატონო ყველა პატრიარქი ფაქტიურად უმდიდრესი ადამიანი იყო ხო იმ თავისი დროისა მაგრამ აქ სიმდიდრის მოხვეჭელებაზე აქ საუბარი მასთან დაკავშირებით როცა ადამიანი სიმდიდრეს უპირველეს ყურადღებას აქცევს. უფრო სწორად რომ ვთქვათ, თვითონ კი არ არის მართველი სიმდიდრესა, პირიქით სიმდიდრე მართავს მას. კერპათი ხდის. დიახ, კერპათის დიახ, მართალი ბრძანეთ, ფაქტობრივად ეს კერპსახურებაში შედის ეს სოდვაც ერთ-ერთი განხრაი არის და აი მარკოს მახარებელს აქვს ძალიან კარგად ეს როცა უფრო დაწვრილებით ახსოვს ამ კონკრეტულ ამასთან დაკავშირებულ სიტყვებს როცა მაცხოვარი ამბობს რომ აი ამას რომ ძნიაჩევა მდიდარი სასოფლოში იქვე მიუთითებს რომ მაცხოვარი იქვე ამბობს რომ რომელნი ესვენ საფასეს ანუ ის ადამიანები კი არ წარწმებიან რომლებიც დიდარნი არიან არამედ ისინი რომელნიც სიმდიდრეს ანუ ესავენ ანუ სიმდიდრის იმედი აქვთ სიმდიდრეზე აქვთ დამყარებული თავიანთი ცხოვრება და არა ღმერთზე. ასევე მამა გიორგი კვირას ნინოობა აღინიშნება ქართულთათვის გამორჩეული დღესასწაული და გამორჩეული წმინდანი ჩვენ ეს თუთ გამაქრისტიანებელი შეიძლება ასე ითქვას ხომ ბუნებრივია ალბათ არ მიგულება ადამიანი მცირე დოზით მაინც წმინდანი ცხოვრება არ იცოდეს ორჯერ აღინიშნება წელიწადში ეს არის 1 ივნისი 27 იანვარი 27-ში რა აღინიშნება შევახსენოთ ჩვენს მენელზე კიდევ ერთხელ წმინდანი ცხოვრება და ის დეტალები გამოკვეთოთ რაც უნდა იყოს საგულისხმო და აუცილებელი იმისთვის რომ ვიცოდეთ ყველა ჩვენგანმა. დიახ, თქვენ მართალი ბრძანეთ წმინდანი, ერთ-ერთი გამორჩეული წმინდანია და განსაკუთრებით ქართულთათვის, იმიტომ რომ ჩვენი განმანათლებელია ეს მოგეხსენებათ 27 იანვარს, ანუ დამდე კვირას აღინიშნება
მისი გარდაცვალება, ხოლო მეორე დღესასწაულების ჩვენ მისი საქართველოში შემობრძანებას უკავშირდება. პატრიარქმა დააწესა. დიახ, სწორედ წმინდა ნინოს ცხოვრება ძირითადად ორ ისტორიულ წყაროშია გადმოცემული. ეს არის ქართლის ცხოვრება და მოქცევა ქართლისაი. ეს უკანასკნელი გამანის განსაკუთრებით გამოყოფთ მოქცევაი ქართლისაისას, რომელიც სამი რედაქციით არის ძირითადად შემორჩენილი, სინური, შატბერდული და ჭელიშური. ასევე ჩვენ გვაქვს მე-11 საუკუნის არსენი ყალთოელის მიერ შემუშავებული რედაქციაც. მოკლედ ჩვენ კრებსითად გამოვყოფთ იმ აქცენტებს ამ წყაროთაგან, რომელიც წმინდა ნინოს შეეხება. აღნიშნავთ იმას, რომ მას ყავდა კეთილმსახური მშობელნი, ხო, ზაბულონი და სუსანა. ზაბულონი რომის იმპერიის ერთ-ერთი მხედართმთავარი გახლდათ და აქვე უნდა აღინიშნოს ის, რომ ყველა ისტორიული წყარო, რომელიც წმინდა ნინოს შეეხება, ცალსახად აღნიშნავს წმინდა ზაბულონისა და წმინდა გიორგის მეგობრობას. ისინი თანამედროვენი იყვნენ, ორივე კაბადოკიიდან იყო და ანუ არა მარტო თანამედროვენი და ერთგამოწ ნაკი ბატონო არის ასეთი მოსაზრება, რომ ნათესა მამიძაშვილი იყო, თქვათ წმინდა ნინო წმინდა. და ფაქტი ერთია, რომ საქართველოში, სადაც მოგეხსენებათ წმინდა გიორგისადმი განსაკუთრებული თაყვანისცემა გიებს, საქართველოში წმინდა გიორგის შესახებ წმინდა ნინო მიქადა, ანუ ქართველებმა მისგან შეიტყვეს წმინდა გიორგის შესახებ, დიახ. და ამის შემოგველეთ და ზაბულონი ერთხელ ამ წყაროთა თანახმად ჩადის იერუსალიმში მოსალოცად და იქ გაიცნობს სუსანას, რომელიც გახლავთ იერუსალიმის ბაშინდელი პატრიარქის იუბენალის და მას ცოლად შეირთავს და სწორედ მათ გაუჩნდებათ ნინო. წმინდა ნინო 12 წლის არის, როცა მისი მშობლები გადაწყვეტენ მონაზვნურ განმარტოვებულ და მოღვაწეობით ცხოვრებას მისცენ თავი და პატრიარქის კურთხევითვე ისინი განეშორებიან ერთმანეთს და მიდიან ცალ-ცალკე სამოღვაწეოდ. ხოლო წმინდა ნინოს პატრიარქი იუბენალი თავის დიშვილს გასაზრდელად აბარებს სარა ბეთლემელს, რომელიც არის მსახური უფლისაფლავისა და იქ იზრდება ნინო გარკვეული პერიოდის განმავლობაში 2 წელი კერძოდ პირდაპირ არის მითითებული და აი სწორედ იგი სარა ბეთლემელისგან შეიტყობს იმ ქვეყნის შესახებ, სადაც არის დაკრძალული ქრისტეს კვართი. და აი ამის შემდგომ წმინდა ნინო ევედრება ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს, რომ ღირსი გახადოს მან იგი აი ამ ქვეყნის ხილვისა და აი აქ ჩვენ საგანგებოდ გამოვყოფთ ერთ გარემოებას. კერძოდ რას ერთადერთი წყარო, რომ სადაც გადმოცემულია ის, რომ ის ვაზის ჯვარი, რომელიც მოგეხსენება დღეს სიონის საპატრიარქოს ტაძარში დღესაღამოს გამოვბრძანება, ხო? და ეს ჯვარი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა მისცა ნინოს. ამ ცნობას მხოლოდ არსენისეული, ანუ არსენი ყალთოელის მიერ შემუშავებული რედაქციაში ხვდება ეს ცნობა, რომ აი როცა იგი ღვთისმშობლისადმი ლოცულობდა, ღვთისმშობელი მას გამოეცხადა და აღუთქვა, რომ იგი წარგზავნილი იქნებოდა სწორედ კვართის ფლობელ ქვეყანაში და მას ნიშნად იმისა, რომ ყოველ წინააღმდეგობას დააძლევდა მისცა ეს ჯვარი. მაგრამ დანარჩენი წყარო იგივე მაინც მთავარი წყარო მოქცევა ქართლისაისა, ჩვენ გვამცნობს, რომ ეს ჯვარი წმინდა ნინომ მიიღო მცხეთაში, კერძოდ როცა მაყლოვანთან ლოცულობდა, კი არ მიიღო, უბრალოდ თვითონ მან შექმნა ვაზის ყლორთაგან და საკუთარი თმით შეკრა. მოკლედ ასეა თუ ისეა, ყოვლადწმინდა წმინდა ნინო გამოემგზავრება ღვთაებრივი განგებით საქართველოსკენ, იგი პირველად ეფესოში ჩადის, სადაც რიფსიმეს და გაიანეს გაიცნობს. ნუ იქ ხდება ისტორია, როცა რიფსიმეს ცოლად ჩერთვას გადაწყვეტს მაშინდელი რომის იმპერატორი, მოქცევა ქართლისაის მიხედვით, ქართლის ცხოვრების მიხედვით ეს არის დიოკლეტიანე, თუმცა ასევე სხვა მოსაზრებებიც და მაგრამ რიფსიმეს რა თქმა უნდა არ სურს წარმართ იმპერატორთა მსახურება და გარბიან სომხეთში, წმინდა ნინოს მასთან ერთად არის, სადაც იქ სომხეთის მეფე თრდატსაც მოეწონება ის რა თქმა უნდა მას ის უარს მიიღებს რიფსიმესგან, რის გამოც იგი რიფსიმეს და გაიანეს აწამებს. ხოლო წმინდა ნინო და მოკლავს მოწამეურებად აღესრულებენ. ხოლო წმინდა ნინო რა თქმა უნდა ღვთაებრივი განგებით მას უდიდეს მისია აკისრია ღვთისგან და საქართველოში ჩამოდის და ჩამოდის მცხეთაში, სწორედ ჩამოდის ჯავახეთიდან მოგეხსენება თქვენ და მის ცხოვრებაში აღწერილია თუ როგორ მუგეშინის მას ადგილობრივი გლეხები, ის ფარაონის
ტბაზე დაჭერილ თევზსაც აგემებენ მას და აქ შეიტყობს იგი წყებსებისაგან, რომ ის იმყოფება უკვე იმ ქვეყანაში, რომელიც ფლობს უფლის კვართს და რომელიც ამ ქვეყანამ უმეტესობამ არ უწყის და ამის შემდგომ წმინდა ნინო გამოემართება უკვე მცხეთისკენ, ჩამოდის მცხეთაში და იგი მცხეთაში შემოსვლისას შეესწრება არმაზის კერპისადმი აღვლენილ მსახურებას. მოგეხსენება თქვენ, ეს არის კერპი, რომელიც ფარნავაზმა დააღმართა დიახ ერთიანი საქართველოს ასე ვთქვათ სიმბოლოდ და მას ასევე ორი კერპი ჰქონდა გვერდით მარჯვნივ გაძდა გაიმი, რომელიც თავის დროზე აზომ ჩამოიტანა ქართლის ცხოვრების თანახმად და იგი შეზრწუნდა, ნუ ამ ცერემონიას წინ მიუძღვის თავად მეფე მირიანი დედოფალი ნანა, წმინდა ნინო შეზრწუნდება ამ სახილველით და ევედრება უფალს, ევედრება ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს, რომ დაეხმაროს, რათა თვალები აეხილოს ამ ადამიანებს და მისი ლოცვის შედეგად შეიმუსრება, პირდაპირ წერია რომ დიდი გრიგალია მოვარდება და აბსოლუტურად სამივე კერპი შეიმუსრება. ამას ძალიან დიდი ასე ვთქვათ გამოხმაურება მოყვება ადამიანს, თუმცა მათ არიციან საიდან მათ გონიათ რომ სხვა კერპვა დაამარცხა ესენი, ეს კერპები ესეთი წარმოდგენა აქვს, თუმცა თქმა უნდა წმინდა ნინო მუწყის სიმართლე. ამის შემდგომ წმინდა ნინო სამეფო ბაღში ასე ვთქვათ დასახლდება ვინმე ანასტოსთან, ეს ბაღის მცველი იყო, ხოდაშორის ამ ანასტოს შვილი არ ყავდა და წმინდა ნინოს ლოცვის შედეგად ცოლ-ქმარშვილი შეეძინება და აქ უკვე იწყება წმინდა ნინოს სახელის განთქვა. კერძოდ მასთან ძალიან ბევრი ადამიანი მოდის, რომელიც იკურნებიან. მათ შორის მოგეხსენებათ მოგცავი ქართლისაის თანახმად და ასევე ქართლის ხურებაში დაცული ესტუმრო, რომ ნანა დედოფალიც დასნეულდება და ნანა დედოფალიც განიკურნება წმინდა ნინოს ლოცვის შედეგად. ამას ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, გავლენა ექნება მირიანზე, მაგრამ უნდა ითქვას ის, რომ მირიანი პირველად შემწყნარებლობით გამოირჩეოდა ნინოსადმი, მარუშლდა მას, მაგრამ როცა უკვე დედოფალიც კი ქრისტიანობაზე, ასე ვთქვათ, გადავიდა და ასე ვთქვათ, კერპ მსახურებას აშკარა საფრთხე დაემუქრა იმისა, რომ მას მსახური ადამიანთა შორის არ დარჩებოდა, მან მტკიცედ გადაწყვიტა, რომ წასულიყო ესე იგი სანადირო და როცა დაბრუნდებოდა, შეემუსრა, ასე ვთქვათ, წმინდა ნინოც და მეტიც აი თავის მეუღლეზეც ამბობს, რომ თუ კი ის მე არ დამიჯერებთ, მაშინ დავივიწყებ ჩემს მისდამის სიყვარულსო. და ნუ სწორედ ამ დროს მოხდა ის ხოთის თაზე, როცა ყველა კარგად ვიცით, როგორ განეცხადა მას უფალი და როგორ გადაარჩინა, ხო ეხლა მას აღარ მოყვებით ამ ისტორიას, ნადირობისას როგორ მოიქცა. ამის შემდგომ მირიანი ბრუნდება უკან და გადაწყვეტს, რომ მივიდეს წმინდა ნინოსთან, ასეც ხდება და მოკლედ ხდება მოგახსენება თქვენ საქართველოში ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება. წმინდა ნინოს უკავშირდება პირველი ტაძრის მშენებლობა, მოგახსენება თქვენ, როცა საუბარია სვეტი ცხოველზე, როცა მირიანმა მოიწადინა, რომ ღვთისთვის სახლი აეშენებინა, ასე არის მოთხრობილი და წმინდა ნინო აღივსო კირითხურო სიბრძნითაო წერია წყაროში და მათ გადაწყვიტეს, რომ იმ ხეზე, რომელიც ამოსული იყო მაცხოვრის კვართის საფლავზე, კიპაროსი, კი ბატონო, რომელზეც ხოდაშორის ერთ-ერთ წყაროში წერია, რომ ვენახი იყო შემოხვეული ამ კიპაროსზე და აი ამ ხეს ჭრიან 7 სვეტს ამზადებენ მისგან, ხო, 6 სვეტი ჩასვამენ კირითხურონი განკუთვნილ ადგილას, ხოლო მე-7 სვეტი ვერადავერ დაიზრება ადგილიდან და შემდგომ წმინდა ნინოს ლოცვის შედეგად ეს სვეტი აღიმართება, აღმაღლდება და ასე ვთქვათ, ჩაждდება მისთვის განკუთვნილ ადგილას და ეს სწორედ ამქედან ეწოდება სვეტი ცხოველი, ხო, ანუ ცხოველი ცოცხალი სვეტი. ასევე ჩვენ უნდა აღვნიშნოთ ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი რამ წმინდა ნინოს ცხოვრებაში, ჩვენ გვაქვს გადმოცემული არაერთი ჯვრის აღმართვის ფაქტი. ეს ძალიან ნიშანდობლივია, იმიტომ რომ იქ სადაც კერპები იმხობა, ჯვარი აღემართება. ეს ნიშნავს იმას, რომ ქრისტიანული წარმართული იდეოლოგია მარცხდება და ქრისტიანული იდეოლოგია იმარჯვებს. ასე მაგალითად ყველაზე ესეთი წმინდა ნინოს ღვთაებრივი განგებით ადის იმ მთაზე, სადაც ჯვრის მონასტერია და იქ ლოცლობს და წყაროს თანახმად იქ გარდამოზდინდება წმინდა წყარო, აღმოცენდება წმინდა წყარო წმინდა ნინოს ლოცვის შედეგად და იქ მოგცავი ქართლისაში წერია, რომ იქ არის ერთ-ერთი ხე,
რომელიც სასწაულებრივად ითვლება, აი მაგალითად წერს მემატიანე, როცა ვთქვათ აი დაჭრილი მონადირისგან დაჭრილი ნადირი მიახლებოდა ამ ხეს და შეჭამდა მის ნაყოფს, იგი იკურნებოდა ამ ხისგან და ღვთაებრივი განგების თანახმად ეს ხე იქნა მოჭრილი და ამ ხისგან დამზადებული იქნა 3 ჯვარი, მაგრამ ამ 3 ჯვრის აღმართვის ადგილი ჯერ უცნობი იყო და მოთხრობილია წყაროში, რომ ერთხელ ღამისას ეს ყველა მიხილა უკვე გაბრწყინდა ცაზე ჯვარი და ეს ჯვარი დაადგა ახლა დაგებულ სვეტიცხოველს და ამ ჯვარს გარშემო ვარსკვლავები ეხვია და ასე იყო ვიდრე ცისკრამდე, ანუ განთიადამდე და როცა ირიჟა განთიადის შემდგომ ეს ჯვარი გადავიდა იმ ადგილას, სადაც ღეჯვრის მონასტერია, ხოლო ვარსკვლავები წერია ერთი წავიდა დასავლეთით, ერთი ვარსკვლავი მეორე აღმოსავლეთით. და თან ეს რამდენჯერმე განმეორდა ეს ხილვა და წმინდა ნინომ მაშინ მეუთხრა მირიანს, რომ დასავლეთით და აღმოსავლეთით გაეგზავნა მაცნები და გაეგოთ სად ჩაეშვნენ ეს ვარსკვლავები და მართლაც ეს აღმოჩნდა ერთი თხოთის ადგილი, თხოთის მთაზე და მეორე ბოდბე, თუმცა უნდა ითქვას ის, რომ წმინდანინომ ბრძანა რომ არა თუ ბოდბეში აღემართათ ჯვარი, არამედ აღემართათ უჯარმაში და ეს ვთქვათ საქმე დაავალა სალომე უჯარმელს, ასევე წმინდას და წმინდანინოს ცხოვრების აღმწერს შემდგომში, კი ბატონო. და მომდევნო დღეს არის ხომ ასევე სალომე უჯარმელის ხსენებაა. და თვითონ კი ბრძანამ ბოდბეში რატო არ თქვა, ბოდბეში მე თვითონ წავალო, ანუ ბოდბე თავისით განიგულა და განიკუთნა მან. და მართლაც აი შემდგომ იგი მიდის ბოდბეში, ბოდე ესე იხსენიება ძველ ქართულ წყაროებში იგი და იქ ფაქტურად ის არის მისი ბოლო სავანე ღვთაებრივი განგებულებით იქ მოღვაწეობს და იქვე დასნეულდება ის სწორი და ანდრიას ქადაგების წარმართება ასე ვიხსენიებთ მას. რა თქმა უნდა და ანდრიამ დაიწყო და ნინომ დააგვირგვინა. მან დააგვირგვინა. სხვადასხვა უნდა თქვათ ისიც, რომ როცა ის შემოდის ჩვენს ქვეყანაში, იგი არ შემოდის როგორც აი სრულიად, ასე თქვა წარმართულ სამყაროში ჩვენთან ანდრია, სიმონ კანანელი, მატათა იმყოფებოდნენ, მოგეხსენებათ თქვენ და მათი ქადაგების გამგრძელებლად ითვლება ნინო. რა თქმა უნდა დავიწყებული ქონდა უმრავლესობას მათი ქადაგება, მაგრამ აქ უკვე არსებობდა პირველი ქრისტიანული თემები, რომელთანაც აღნიშნავს აბიათარი არის მოხსენიებული ებრაელი მღვდელი, რომელიც ინათლება და აი წმინდა ნინო მასთან კონტაქტობს და აი ბოლოს სიუჟეტს მოვყვები, როცა დიახ, შევაჯამ, როცა ავადდება წმინდა ნინო მაშინ რა ქვია ბოდბეში, გადაშოს აქ მოიქცება სუჯი დედოფალი, კახეთის მაშინდელი დედოფალი და წმინდა ნინო დაავადებული წმინდა ნინო წერილს მირიანს, სადაც მას მართლაც ბრწყინვალე წერილი, სადაც იგი ყვება თავის ამას თუ როგორ შეეწია მას ღმერთი აქ ჩამოსვლისას და უმდებს ანდერძად მირიანს ქრისტესთვის ერთგულებას. როცა მირიანი ამას გაიგებს, მირიანი ამალით ჩადის ბოდბეში, ემშვიდობება წმინდა ნინოს და ასე ჩვენ აღნიშნავთ დღეს და წმინდა ნინო გარდაიცვლება და სხვათა შორის წყაროში წერია, რომ მირიანს არ აქვს სურვილი, რომ წმინდა ნინო ბოდბეში დაიგზავნოს, იმიტომ რომ მაინც მიყრებული მხარეა, არც არავინ იცოდა პრაქტიკულად სანამ თავად წმინდა ნინო მარგებულში და მას უდოდა მცხეთაში სვეტიცხოველში უდოდა მისი დაკრძალვა და მიუხედავად იმისა, რომ წმინდა ნინოს ანდერძი იყო თვითონ რომ ბოდბეში დაკრძალულიყო, ანდერძის წინააღმდეგაც კი მედიოდა იმდენად უნდა რომ ცათაში ყოფილიყო დაკრძალული წმინდა ნინო, მაგრამ ესე იგი 200 მხედარი ვერ დაძრავს წმინდა ნინოს მხედარს ბოდბედან და მაშინ რა თქმა უნდა მიხვდება მერიანი ეს სახთო განგებაც არის არა მარტო წმინდა ნინოს სრულის და იგი დაიგზალება ბოდბეში და დღემდე ბოდბეშია და იგი არის შემწე და ფარველი. განსაკუთრებით უყვარს ყველას ბოდბის მონასტერის ყველა ნინოს განსაკუთრებით ბულოცა ჩვენ ვერთებით საფლავი ხურცელი საფლავი ძანდება ბოდბეში, ბუნებრივია წირვა აღევლინება, მღვდელმთავრები აღავლევენ წირვას მაყურებელს უთხრათ 27-ში 10:00-ზე დაიწყება და ვისაც აქვს სურვილი ნებისმიერ სრულას შეუძლია ჩავედეს დიდი მადლი და კურთხევა მიიღოს წმინდა ნინოსგან. Ողმესე მადლობა მამა გიორგი, სიონის საპატრიარქო ტაძრის დიაკონი მამა გიორგი ვაშალომიძე გესაუბრებოდა 9 საათი მოახლოვდა, ლოცვა მოვისმინოთ და დაგიბრუნდებით უკვე პირდაპირ ეთერში სტუმრებთან ერთად. Giga
ამაო ჩვენო რომელი ხარ ცათა შინა წმინდა იყავ სახელი შენი მოვედინ სუფევა შენი იყავ ნება შენი ვითარცა ცათა შინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აცდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ მიწალემე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი უფროს განბანემე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე რამე თუ უჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე მას ხურო მე უსუბითა და განწმინდე მე განბანო მე და უფროს თოვლისა განსპეტაკნე მას მინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა უფალო ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა რამე თუ უკეთუმცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა არამედ საკვერთხი არ აქთნდეს მსხვერპლი ღმრთისა არს სული შემოსრული გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ალილუია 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა უფალო დიდება შენ და ღმერთო გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო უფალო დიდება შენ და ღმერთო გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო უფალო დიდება შენ და ღმერთო გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად, რომელსაც სიამოვნებით წარმოგიდგენთ, შემოგვერთა ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ბატონი ლევან მეხუძლა. დილამშვიდობისა ბატონ ლევან. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ღვინოს სამშობლოდ საქართველო აღიარეს, ეს არ არის დიდი ხნის ამბავი, დაახლოებით წლინახევრის წინ 2017 წლის მიწურულს. შენ დროში მოგზაურო ფაქტობრივად. დროში მოგზაურობ, დაახლოებით წლინახევრის წინ, რაც არის ძალიან საამაყო ჩვენთვის. ამაში ბუნებრივია ეჭვი არ ეპარებოდა ჩვენს ქვეყანას, მაგრამ მეცნიერული მტკიცებულებების საფუძველზე მივიდა მსოფლიო ამ დასკვნამდე, ხო ბატონო ლევან? კი ბატონო. ჩვენ ამას ვამტკიცებთ აგერ უკვე რამდენი საუკუნეა ვერსია, მაგრამ ქართველებს ამაში ეჭვი არ ეძღვეპარებოდა ნამდვილად. თუმცა, ესე იგი, საჭირო იყო რაღაც არქეოლოგიური კვლევა, სამეცნიერო კვლევა და ჩვენ დავიწყეთ დაახლოებით 2014 წელს ღვინის ეროვნულ სააგენტოში დაიწყო ქართული ვაზის, ქართული ღვინის წარმოშობის კვლევის პროგრამა, რომელშიც ჩართულები არიან, ეს პროგრამა ეხლაც გრძელდება, რომელშიც ჩართულები არიან საერთაშორისო მეცნიერები, პენსილვანიის უნივერსიტეტი, მილანის უნივერსიტეტი და ასე შემდეგ და აი ეს თქვენად ბრძანეთ ის ფაქტი, ანუ 2017 წლის კვლევების დროს ერთ-ერთ ქვევრის ნატეხზე აღმოჩნდა 8000 წლის წინანდელი ღვინის მჟავის ნარჩენი. ღვინის მჟავა ეს გახლავთ ორგანული მჟავა, რომლის სინთეზი ბუნებაში შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ ვას. ანუ სიტყვაზე ვაშლი, ატამი, ქლიავი და ასე შემდეგ სხვა ხილი ამ მჟავას ვერ გამოიმუშავებს ბუნებაში. აქედან გამომდინარე ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მარკერი, რომ აი ამ კონკრეტულ ჭურჭელში ინახებოდა აუცილებლად ყურძნის წარმოშობის სითხე, რაც ძალიან დიდი ალბათობით იყო ღვინო. თავისთავად ცხადია, ანუ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მტკიცებულება, რის შედეგადაც უკვე ეს ფაქტი აღიარეს ამერიკის მეცნიერებათა აკადემიის, ასე ვთქვათ, მაცნეში გამოქვეყნდა და ამის შემდეგ გავრცელდა ისეთ რესურსებში, როგორც არის BBC, ABC, CNN და ასე შემდეგ, ანუ ეს საერთაშორისო აღიარება მოყვა აი სწორედ აი ამ ფაქტის მერე იმას, რომ ცნობადობას, ქართული ღვინის ცნობადობას ბუნებრივია ეს ფაქტი ხელს შეუწყობდა პოპულარიზაციას მსოფლიო მასშტაბით. აუცილებლად ამას დაემატა უკვე შემდეგ ისიც სწორედ 2017 წელს იყო წარმატებული პროექტი ბორდო მოგეხსენებათ არის ღვინის თანამედროვე, ასე ვთქვათ, ღვინის ერთ-ერთი ცენტრი, გაიხსნა მუზეუმი სიტეჯუვენ, ანუ ღვინის ქალაქი და საქართველო აი სწორედ აი ამ ფაქტების შედეგად იყო პირველი მოწვეული სტუმარი და წარსდგა როგორც ღვინის პირველი გახსნა აი ამ გამოფენის, ასე ვთქვათ, ექსპოზიციის და წარსდგა როგორც ღვინის სამშობლო აღიარებული და პირდაპირ გამოფენას ესე ერქვა საქართველოს ღვინის სამშობლო. ეს ძალიან წარმატებული პროექტი იყო და მსგავს პროექტს უკვე ჩვენ გვეგმავთ აზიაში, იგივე, ასე ვთქვათ, გამოფენის გამართვას იაპონიაში. კერძოდ, რომელიც 2019 წელს ერთ-ერთი ჩვენთვის მნიშვნელოვანი პარტნიორია, არა მარტო ღვინის კუთხით, პირველ რიგში ღვინის კუთხით, მაგრამ ასევე სხვა კულტურულ, პოლიტიკური თვალსაზრისით. მიმართულებითაც. ერთ-ერთი თქვენი სამსახურის ფუნქცია ეს არის პოპულარიზაცია ქართული ღვინის, როგორც ვთქვით, ერთ-ერთი ბუნებრივია და არა ერთადერთი. გარდა ამისა, ბრძანეთ იაპონია, გეგმავთ, კიდე რა იგეგმება, უახლოესი გეგმები რა არის იმისთვის, რომ უფრო მეტი პოპულარიზაცია მოხდეს საერთაშორისო მასშტაბით ქართული ღვინის. ეს პროგრამაც, ანუ ეს კიდე ცალკე პროგრამა, ქართული ღვინის პოპულარიზაციის პროგრამა, ასევე 2013 წლიდან მოქმედებს. ჩვენ დავსხედით დარგთან ერთად, კერძო სექტორთან ერთად და მოგეხსენებათ ახლა, რესურსები არის შეზღუდული, ამიტომ ყველა მსოფლიო მასშტაბით, ასე ვთქვათ, ესე გლობალურად ჯერჯერობით ამ პროგრამას ვერ განვახორციელებთ, ავირჩიეთ სტრატეგიული ქვეყნები. 5 ქვეყანა, ეს არის მათ შორის ეს არის პოლონეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი, ჩინეთი და ახლა უკვე იაპონიაც და აი ამ ბაზრებზე ზოგადად ეს ბაზრები არის, აი მაგალითად ინგლისი, დიდი ბრიტანეთი, ეს არის ეძახიან მეღვინეობაში ბარომეტრს. თუ ინგლისში ხარ რაღაც
ანუ იქ აფასებენ შემთხვევით არ მოხდა რა თუ ხარისხია ზოგადად ამერიკის შეერთებული შტატები მაგალითად რამდენიმე წელია არის ყველაზე მსხვილი იმპორტიორი ანუ ყველაზე დიდი ქვეყანა სადაც ყველაზე მეტი ღვინო შედის საზღვარგარეთიდან კი ბატონო ჩინეთი მზარდია თავისთავად ცხადია და ჩინეთი იღებს აი ამ ღვინის კულტურას და დღითი დღე მზარდია იქ ღვინის მოხმარება და ოსტონთ ჩვენი ღვინო მათ შორის ჩვენიც ხარისზე თუ ხდება დაუშვათ თქვენი სამსახური თუ აკონტროლებს იგივე რა ღვინო გავა ამერიკაში ბრიტანეთში ამ ქვეყნებში იმიტომ რომ ერთია დაუშვათ შეიძლება თქვენი საერთგვარი პროპაგანდით ხელი შეუწყოთ და დაეხმაროთ გაიტანო ღვინო მაგრამ მეორეა რა ღვინო გავა ხო იმიტომ რომ მწარმოებელი საკითხი ეს უნდა იყოს ხარისხი ღვინის აუცილებლად მართალი ბრძანდებით იმიტომ რომ თავდაპირველ ეს მარკეტინგის ასე ვთქვათ ერთ-ერთი ძირეული პრინციპია რომ შენ კი აკეთებ რაღაცის ვთქვათ პოპულარიზაციას მაგრამ შემდეგ თუ ამას შესაბამისი პროდუქტი არ მოყვა ის არის წყალში ჩაყრილი მცდელობები ну მე გეტყვით რომ თავისთავად ცხადია რომ პირველი რაც არის ეს არის სერტიფიცირება ანუ შესაბამისობის სერტიფიცირება ეს გულისხმობს რომ ის ღვინო რომელიც იგზავნება საზღვარგარეთ და ეს სერტიფიცირება შეეხება საექსპორტო პროდუქციას ის ღვინო რაც იგზავნება საზღვარგარეთ შეესაბამება აი მოთხოვნებს რაც არის გაწერილი საქართველოს კანონმდებლობაში და რაც არის გაწერილი თქვათ იმ ქვეყნის კანონმდებლობაში სადაც ეს მიდის პლუს ეს პროცესი მოიცავს ასევე ღვინის დეგუსტირებასაც სადეგუსტაციო კომისიაც არსებობს რომელიც აფასებს ну იქ არ არის თქვა ძალიან კაცრი მოთხოვნები ამ ეტაპზე მაგრამ ელემენტალური ასე ვთქვათ მოთხოვნები რომ ღვინო არ უნდა იყოს დაავადებული არსებობს ღვინის გარკვეული დაავადებები მაგალითად დაძმარება უხეშად რო ვთქვა ხო რომ ღვინო არ უნდა იყოს აი ამ რომელიმე ამ დაავადებათაგან არ უნდა კონდეს ღვინოს თუმცა გავიდეს ექსპორტი ბატონო რაც შეეხება გასულ 2018 წელს როგორ შეაჯამებდით ექსპორტის თვალსაზრისით თქვა რთველმა როგორ ჩაიარა გაყიდვების კუთხით და იგივე თქვა იმ კრიტერიუმების დაკმაყოფილების კუთხით მეწარმეების მხრიდან რაც არის თქვა დაწესებული თქვენი მხრიდან ანუ ნელ-ნელა აი ამ პროგრამებმა მოიტანა ის რომ უკვე მეორე წელია ზედიზედ ხა ცოტა ამითი არც თავს ვიქებთ არაფერი მაგრამ ყარდება რეკორდი ანუ 2017-ში გავიდა სხვა წლებთან შედარებით ყველაზე მეტი ექსპორტზე და შემდეგ 2018-ში კიდევ უფრო მეტი ანუ კიდევ გადააჭარბა ის მაჩვენებელი საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ყველაზე მეტი რაოდენობით ღვინო გავიდა 2018 წელს ანუ შარშანდელი წელი იყო ასე ვთქვათ ყველს გამორჩეული კი ამას დაემატა თავისთავად ცხადია რომ მოთხოვნა როდესაც მატულობს მიწოდებაც ცდილობს რომ აყვეს თავისთავად ცხადია ამას დაემატა ისიც რომ ამ პროგრამების პარალელურად ვენახებიც ვითარდება საქართველოში და შარშან დაემთხვა თან ძალიან სახარბიელო კლიმატური პირობები და თვალის რეკორდული აღინიშნა 230,000 ტონაზე მეტი ყურძენი გადამუშავდა საწარმო დანიშნულებისთვის. ну ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ მომავალ წელსაც გაგრძელდება ექსპორტის ზრდა სადღაც 5-10%-ის ფარგლებში ჩვენ თუ ეს ზრდის ტემპი შევინარჩუნეთ ის იქნება ძალიან კარგი იმიტომ რომ უკვე გავედით იმ მასშტაბზე სადაც აი მეტი და ესეთი ძალიან სპონტანურ ზრდას პრინციპში არ ველოდებით მაგრამ სტაბილურის და ყოველ წელს 5-10% იქნება ძალიან სახარბიელო მაჩვენებელი პლუს ამას მე ერთი რაც ყოველთვის სარგებლობ ხოლმე ამ შემთხვევაში და ყოველთვის მინდა რომ ღვინის კომპანიებს მოუწოდო თუ შეიძლება ითქვას რომ ძალიან დიდი ყურადღება უკვე ჩვენ იმ ეტაპზე ვართ რომ გაასმაგებული ყურადღება უნდა გავამახვილოთ ხარისხზე ანუ რაოდენობის ზრდა პრიორიტეტი აღარ არის ჩვენ არ გვაქვს იმის შესაძლებლობა რომ ვთქვათ საფასო კონკურენციაში შევიდეთ ვთქვათ ავსტრალიის და სხვა ესეთი მასშტაბური ან თუნდაც ჩილე არგენტინა მასშტაბური ესპანეთიც ვთქვათ მასშტაბური ვენახების და მასშტაბური ანუ მასშტაბის ეკონომიურობის მქონე ქვეყნებთან ჩვენი
დევიზი არის ხარისხი და მაღალფასიანი სეგმენტი. ანუ ვცდილობთ რომ ჩვენი ღვინო ყოველ შემთხვევაში ახალბაზრებზე აუცილებლად განთავსდეს პრემიუმ და პრემიუმზე მაღალფასიან სეგმენტში. დიახ, რა თქმა უნდა, სამშობლო კი თუ ხარისხით კარგი არ იქნება ღვინო. თავისთავად ცხადია რომ მეღვინეობა თავისთავად მოიცავს ისეთ თანამედროვე ტექნოლოგიები, ისეთ თქვა ფენომენს, როგორც არის მეორე ღვინო. ეს იგულისხმება თქვა ნახაჩი ფრაქციები და ასე შემდეგ. მეორე ხაზი ასე ვთქვა. ხო, ეს არის იგივე ბორდო ახსენე, იქ დიდ შატოებსაც, რომელიც ბოთს თქვა 10 და შეიძლება აუქციონებზე ყიდიან რამდენიმე 1000 ევროთ, იმათაც აქვთ მეორე და მესამე ხაზები, რომელიც შეგიძლიათ კარბურში იყიდოთ 40 აი ბოთლი ახსენეთ. ეს არანაირი კი, აი ამაზე მინდა გითხოთ, აი ბოთლი რომელშიც ღვინოს ასხამენ, ის სად იწარმოება? სამწუხაროდ შეიძლება ახალ კომპეტენტურად გქუთხრით, მაგრამ მაინც მინდა ხო, ეს არ არის პირდაპირ ღვინის ეროვნული სააგენტოს ფუნქცია, უშუალოდ თვითონ კომპანიები და კერძო სექტორი, ასე ვთქვათ, ამყარებს ამ კავშირებს, მაგრამ ძირითადად ბოთლი შემოდის. ანუ საქართველოში ამას არ ვაწარმოებთ ჩვენ სამწუხაროდ. ძალიან ცუდი. კი, მე როდესაც ვიყავი კერძო სექტორში, იყო აქ ქარხანა, არის, პრინციპში არის და უბრალოდ მაშინაც როდესაც ვცდილობდით მაგრამ ეს იყო რამდენიმე წლის წინ, ანუ აი ზუსტად ეხლა რა მდგომარეობაა ვერ გეტყვით, მაგრამ მაშინ როდესაც ვცდილობდით მათთან კონტაქტის დამყარებას, იმხელა შეკვეთები ქონდა თქვა ბორჯომიდან და სხვა დარგებიდან, რომ ღვინისთვის ასე ვთქვათ ანუ არ ყოფნიდათ ის სიმძლავრეები საწარმოოდ. ასე რომ გვიხდებოდა თქვა თურქეთი, უკრაინა, ну ძალიან მაღალი ხარისხის ბოთლი, მაღალი ხარისხის პრემიუმ სეგმენტისთვის უკვე იტალია, საფრანგეთი და ასე შემდეგ. ეს სამწუხაროა ნამდვილად. შეიძლება ამ კუთხით ალბათ თქვათ იდეა არის კარგი მეწარმეთათვის. თქვენი საკენტო ყველა დაუშვათ ამ საწარმოო ქარხანას აკონტროლებს, იმიტომ რომ ხაროთ შევდივართ მაღაზიებში, დიდი ეს მაღაზიები იქნება თუ მარკეტები, არ მინდა ეს სიტუაცია ხომ მაღაზიები. უამრავი დასახელების ღვინო, ხა მეტად შეიძლება ვერ გამოვირჩევი ღვინის სიყვარული და სომელიეობით, მაგრამ ხა ვიცი რაღაც ბრენდები, ხომ და ხანდახან ესე წავაწდები ვიღაც სახელი, ვიღაცის გვარი, ვიღაცის მეტსახელი აწერია. არ გამიგია საერთოდ. ეს ყველა ღვინო კონტროლდება. ხანდახან არის აწერეთ წითელი ღვინო, გავხედავ და ესეთი ბაცი ვარდისფერია, მურაბას რო წყალში გააზავებდა. ესენიც კონტროლდება. ხო, ეს ვარდისფერი. პირველი რაც მინდა თქვა, რომ ხა ეს თავისმართლება არ ჩამოთო, მაგრამ ჯერჯერობით ადგილობრივი ბაზარი არის განთავისუფლებელი ფულის სერტიფიცირებისგან. აქედან გამომდინარე, ну, ყოველ შემთხვევაში ჩვენი მხრიდან შესაძლოა, ну, რაღაც, არ ვიცი, ხო თქვენაც არის. ანუ ექსპორტზე ერთია დავუშვით ექსპორტი და კარგია რომ მართლა ექცევა ყურადღება რა ღვინო ჩავაო ცხოველში, მაგრამ საბედნიერო ძალიან ბევრი ტურისტია ჩამოსული საქართველოში, რომელიც ან მუშაობს აქ, ან დროებით არის ჩამოსული და ერთ-ერთი ყოველთვის მე მიკითხავ და დაგვირებული ვარ, ყიდულობენ სუვენირს, რაღაც ჩურჩხელა და ღვინო, ну, ქართული ღვინო ხებილია და ის რომ შევიდა ადამიანი ახლა არაა შეძლებული, არ არის ხა პრემიუმ კლასის და არ არის ბიზნესმენი, შევიდა კარფურში, გუდულსა მარკეტში, რაღაცა ღირს 5 ლარი ვიყიდა რაღაც. 7 ლარი იყიდა ღვინო და დალია და არ მოიწამა და ანუ ცხოვრებაში ღვინო არ მოუნდა. შეიძლება ისეთი იყიდოს, რაც კონტროლდება. ხო, ანუ ეხლა პირველი რაც თქვენი დაუშვათ, უბრალოდ ეს არის ჩამოსასხმელი ღვინის კუთხით, პირველად ეს აი იანვარში ამოქმედა საქართველოში გაჩნდა რაღაცა რეგულაცია, რომელიც დაარეგულირებს ჩამოსასხმელი ღვინის ბაზარს. პირველი, ну, ამით დავიწყებ. არსებობს ასევე ჩვენი კოლეგები, ეს არის სურსათის სააგენტო, რომელიც მოქმედებს ადგილობრივ ბაზარზე, რომელთანაც ჩვენ თანამშრომლობთ და ვაპირებთ უფრო გავაღრმავოთ, ასე ვთქვათ, ეს თანამშრომლობა ადგილობრივი ბაზრის კონტროლის, ასე ვთქვათ, კუთხით. ზოგადად მართალი ბრძანდებით, ახლა მეღვინეობის ბუმია, უკვე დაახლოებით 700-ზე მეტი მარანი არის რეგისტრირებული, საწარმო არის რეგისტრირებული ჩვენთან. სხვა შორის ძალიან ბევრი ქალი მეწარმე არის დღესდღეობით. ბევრი ქალი აწარმოებს ღვინოს. ფაის მარანში ვერ დამბობთ, გადასარევი ღვინოები ნამდვილად. ეს ერთის მხრივ ძალიან კარგია, იმიტომ რომ ნუ ყველაფერს ეტყობა, რომ ეს დარგი ვითარდება და იზრდება. ძალიან კარგი. ყველაფერს. თუმცა გეთანხმებით, რომ ჩვენ ამ მიმართებით უნდა ვიყოთ ასევე ძალიან ფრთხილად და
ვეცადოთ ყველანაირად რომ სადავეები ასე ვთქვათ არ გაგვექცეს და თქვენი მხრიდან ანუ სააგენტოს მხრიდან თუ ტარდება ტრეინინგები ანუ რაიმე მოსამზადებელი კურსები თუ ტარდება მეწარმეთათვის რომ მათი ასე ვთქვათ ცნობადობა ამაღლდეს კიდევ უფრო ღვინის თაობაზე და წარმოების თაობაზე ამ ეტაპზე ესეთი რაღაცები არ ხდება ჩვენი მხრიდან თუმცა არის სოფლის მეურნეობის სამინისტროს აქ განათლების ასე ვთქვათ ცენტრი რომელიც მუშაობს ფერმერებთან და რომელიც ატარებს ფერმერებთან გარკვეულ ტრეინინგებს ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროში არის რეგიონალური ცენტრები სადაც ნებისმიერ შეუძლია მივიდეს და გაუწევენ ნებისმიერ კონსულტაციას მათ შორის ვენახის და ღვინის ასე ვთქვათ თვალსაზრისი და პლუს ამას ისევე როგორც ვითარდება მეღვინეობა ასევე ვითარდება ღვინის განათლება თუ შეიძლება ასე ითქვას და გულისხმობ იმ კერძო ამ შემთხვევაში სკოლებს და კურსებს თუნდაც რომლებიც ღვინის განათლებას, მეღვინეობის განათლებას აწვდიან მომხმარებელს. პლუს ამას ემატება ისიც რომ თუნდაც უმაღლესი განათლების თვალსაზრისითაც ბევრად უკეთესი სიტუაცია, ვიდრე იგივე 90-იან და 2000-იანების დასაწყისში იყო აგრარული უნივერსიტეტში ძალიან კაი ბაკალავრიატია. პოპულარული გახდა ეს დარგი ძალიან ბევრი ვიცი რომ ირჩევს ამ დარგს. კი, ნამდვილად ეგრეა. ასე რომ ძალიან დიდი იმედით უყურებთ მომავალს და სწორი, ასე ვთქვათ, ნაბიჯების და სწორი თუნდაც კონტროლის შემთხვევაში ჩვენ ვფიქრობთ, რომ საფუძველი უკვე ჩაყრილია, რომ ეს დარგი მომავალში ძალიან კარგად და სწორად განვითარდება. დიდი მადლობა. მოკლედ რაც არის ჩვენი ვაკეთოთ ღვინო, ღვინის ქვეყანა ვართ, მივხვდეთ, ნუ ვიგონოთ რა თქმა რაც არის ჩვენი, იმას მივხვდეთ. ვიმღეროთ, ვიცეკოთ, გავაკეთოთ ღვინო. რეპს და რაღაცებს შევეშოთ არ არის ჩვენი. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, შეგახსენებთ ჩვენი სტუმარი გახლავთ ბატონი ლევან მეხუზლა, ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე. განვაგრძობთ გადაცემას, სიუჟეტ შემოგთავაზებთ, ხვალ 26 იანვარს გიორგი შავგულიძის სახელობის თეატრში სახეობა შედგება სპექტაკლის ღია შუშაბანდი პრემიერა, თემაზე სიუჟეტი ნათია შუბითიძე მოამზადა, ვნახოთ. ღია შუშაბანდი ასე ეწოდება პიესას, რომლის მიხედვით დადგმული სპექტაკლი სულ მალე გიორგი შავგულიძის სახელობის თეატრში სახიობა გაიმართება. რეჟისორ ნათია ბალაძის მიერ სოციალურ თემატიკაზე შექმნილ სპექტაკლში პროფესიონალ მსახიობებთან ერთად თეატრის დამწყები მსახიობებიც მონაწილეობენ. შადიმან შამანაძის პიესის მიხედვით გავაკეთეთ ღია შუშაბანდი, ინსცენირების ავტორი და რეჟისორი გახლავართ მე, კომპოზიტორი არის ნიკა ადამია, რომელმაც სპეციალურად შექმნა ჩვენი სპექტაკლისთვის მისი შესანიშნავი ნაწარმოები და მას ძალიან დიდი მადლობა უსახსროდ გადმოგცა ჩვენ ეს. პიესას რაც შეეხება, წინ არის წამოწეული დღევანდელი სოციალური პრობლემები. ასევე არის აქ ხაზი გასმული ქართველობაზე, ტრადიციებზე, რომ ჩავიხედოთ ყველამ, როდესაც მაყურებელი ნახავს ამ სპექტაკლს თავიანთ გულებში დაინახავენ ყველა თავისი ოჯახის ღია შუშაბანს. მონაწილეობ ამ სპექტაკლში ვარ ოჯახის ქალიშვილი, მაცაცო კაპანაძე, რომელიც არის ძალიან წყნარი გოგო, კარგი მოსწავლე, კარგი სტუდენტი, სტიპენდიანტი. არის ძალიან გაღიზიანებული იმის გამო, რომ ოჯახში არის პრობლემები და ცდილობს, რომ ეს პრობლემები მოაგვაროს თავისი კარგი დამოკიდებულების ოჯახის მიმართ. ეს სპექტაკლი არის თითოეული ადამიანის ღია შუშაბანდი, იმიტომ რომ ასეთი ცხოვრებით დღესდღეობით ძალიან ბევრი ცხოვრობს, ეს პრობლემა იყო, არის და ყოველთვის იქნება. და ჩვენ ვცდილობთ ამ სპექტაკლით, რომ ადამიანებს ვუთხრათ, რომ ერთმანეთი გვიყვარდეს. კაპანაძეების ოჯახში დატრიალებული ამბები მაყურებელს გულგრილს ვერ დატოვებს. საერთო გაჭირვებისა და უმძიმესი სოციალური ფონის მიუხედავად, პერსონაჟები მაქსიმალურად ცდილობენ არ დაკარგონ ის ადამიანური სახე და მთავარი ღირებულებები, რისთვისაც ამ ქვეყნად ცხოვრობენ. მე ვასრულებ დედის როლს, ქალბატონი გულიკო კაპანაძე. პირველად დავდექი ქალბატონი ნათიას მეშვეობით სცენაზე და ძალიან მადლობელი ვარ მისი, რადგან ჩემი მოწოდება ვიპოვნე, რასაც ქვია, აღმოვაჩინე ჩემი თავი და გადავწყვიტე, რომ ჩემი ცხოვრება დავუკავშირო თეატრს და სამსახიობო ხელოვნებას. სპექტაკლის პრემიერა 26 იანვარს 18 საათზე გიორგი შავგულიძის სახელობის თეატრში სახიობა გაიმართება.
გრძელდება ჩვენი გადაცემა ყოველ კიდევ ერთხელ სიამოვნებით მოგესალმებით შემოგვიერთდა მომდევნო სტუმარი ბატონი ვაჟა ჯაფოშვილი საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელის მოადგილე. მშვიდობისა ბატონო ვაჟა. ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. ძალიან საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ. დარწმუნებული ვარ ჩვენ საზოგადოებას ჩვენ სმენელს ძალიან დაინტერესის პასუხები რომელსაც თქვენგან მივიღებთ დღეს კომპეტენტური ადამიანისგან ამ საკითხში ბოლო პერიოდში უკვე აქტიურად განიხილება თემა ეს საპენსიო დანაზოგი მოდი ასე ვთქვათ რაც ევროპაში ძალიან მიღებულია და წარმატებულ ქვეყნებში და მე სხვადასხვა შემხედრი როცა მოგზაურობ ეს პენსიონერები დადიან და ძალიან კარგი ისე თქვა დანაზოგი სოფლიოს ირგვლივ დასეირნობენ ღმერთმა შეარქვათ. ჩვენთანაც იწყება ეს სისტემა, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ გარკვეული პროცენტები თქვენ აღნიშნავთ რამდენი გვეჭრება ხელფასზე და შემდგომ საპენსიო სექტორში ვიღებთ. მოდით გავმართოთ რას გულისხმობს, რა რეგულაციებია, როგორ ხდება, რა ხდება და მე დეტალებზე უკვე გამოვაგზავნოთ ესე ვთქვათ პოლემიკაც შეიძლება ითქვას. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებლებს. რა თქმა უნდა, შემოგიერთდებით იმ ნაწილში, რომ თელეს სოფლიოში დაგროვებითი საპენსიო სქემები არსებობს და საქართველოს იყო თითქმის ერთადერთი ქვეყანა გამონაკლისი დიახ, სადაც არ ფუნქციონირებდა და მეცაც გეტყვით, როდესაც ჩვენთან ჩაბოდიოდნენ სტუმრები, ან ჩვენ ჩავდიოდით იქეთ, ყოველთვის უმალავდით იმას, რომ ჩვენთან არ იყო, დიახ, ჩვენთან არ იყო ასეთი სისტემა. კიდევ უფრო რომ გავაგრძელოთ, როდესაც ჩამოდიოდნენ სტუმრები და ხელშეკრულების გაფორმებებზე იყო საუბარი, იმდენად აცდენილი იყო საზოგადოების ქვეყნების საპენსიო სისტემები ჩვენ სისტემებთან, რომ ხელშეკრულებებიც ვერ ფორმდებოდა საპენსიო უზრუნველყოფასთან დაკავშირებით. ერთ დეტალია, მე მგონი ისიც უნდა გაგონხელდო, როცა ევროპაში მოდიოდით, რომ ძალიან განსხვავდება მათი ხელფასი და ჩვენი ხელფასი. როცა ადამიანს აქვს 300 ლარი ხელფასი და უშუალოდ 200 ლარი. იქიდან რიხით გადასახად კიდე ეჭირება პენსია, შეიძლება თქვას, რომ სანამ პენსიაში გავა, მანამდე მინდა რომ მოვიხმარო ჩემი ხელფასიო. კი ბატონო, მაგრამ იმ ქვეყნებში დღეს არ დაწყებულა და იმ თანხებით არ დაწყებულა და იმ ხელფასების დროს არ დაწყებულა, რომელსაც ჩვენ ახლა ვხედავთ, მაგალითად ფრანგები ამბობენ და მათთან 41 წელს შეიქმნა პირველი პროექტი და წუხან რომ დიდმა სამამულოებმა ხელი შეუშალა მათ ამ პროექტის განხორციელებაში და 45 წელს ძლივს მოახერხეს ამის დაწყება. წამოვიდნენ 66 წლის წინ დაიწყო იმ ქვეყანამ და დღეს რომ ვადარებთ რომ იქ მაღალი ხელფასებია და იქიდან არაუშავს, იმათაც დაიწყეს დაბალი ხელფასიდან და გაჭირვებიდან დაიწყეს. კანონი არსებობს, თუ არის 1500 ევროზე ნაკლები ხელფასი, აქ უკვე კანონი მოქმედებს და ისჯებიან ვინც აძლევს ნაკლებს ხელფასს. აქამდე რომ მივალთ ჩვენ კარგი და მომწონს ეს რა თქმა უნდა. თუმცა აი 2% არ არის რა თქმა უნდა ბევრი თავისთავად ახლა თუნდაც 300 ლარიანი ხელფასის შემთხვევაში, მაგრამ ცუდი ის არის რომ ეს 2% ემატება 20%-ს, რომელიც აქამდე უკვე გვეჭრებოდა ჩვენ ხელფასიდან და უკვე ეს ერთობლივად არ არის პატარა ხარგამოწმება. ჩვენ ალბათ უნდა თავშივე გავმიჯნოთ იმისგან, რომ ეს 20% არის გადასახადი, ანუ ასე რომ ვთქვათ და ჩვენი 2% 2+2+2 არის დანაზოგი. ის 2% რომელიც დამსაქმებელს ხელფასიდან თქვენ რომ უკავდება, არ უკავდება, დამსაქმებელი თავისი ხელფასიდან ზოგავს 2%-ს და გადააქვს თავის საპენსიო ანგარიშზე. იმას თუ ვიხდი გადასახადში, ეს ჩემს ანგარიშზე. თქვენ საპენსიო ანგარიშზე გადაგაქვთ, ანუ ზოგავთ 2%-ს, 2%-ს დამსაქმებელი გიმატებთ იმავე ანგარიშზე და სახელმწიფო გიმატებთ კიდევ. ანუ როდესაც ვსაუბრობთ გადასახადზე, გადასახადი არის როდესაც გართმევენ და სახელმწიფო როდესაც გაძლევს, ამას გადასახადს ვერანაირად ვერ უწოდოთ. აი ამაში ამდენი პროცენტი ბოდიშოთ, რა ამდენი პროცენტი? 6%. იზრდება, დიახ, დაუბეგრავი ხელფასის 6% ჯდება ყოველთვიურად თქვენს ანგარიშზე. აქავე რო ვთქვათ, ეს არის 275%-იანი მატება და როდესაც ინფლაციას ახსენებთ, როდესაც თქვენ დაუშვათ 1000 ლარის მაგალითზე 16 ლარს ზოგავთ და 60 ლარი გიგროვდებათ ყოველთვიურად 275%-იანი მატებაა. შესაბამისად 100 წელი უნდა იმას რომ ეს თქვენ თანხაზე ჩამოწდეს ქვემოთ ინფლაციამ ამდენი განიცადოს. 100 წელი მივიდეთ. ხო, ასე რომ ეს თითქოს მარტივად ჩემი ფული ვიღაცამ შეჭამა, ასეთი მცნებაც არ არსებობს, იმიტომ რომ თქვენს ანგარიშზე დევს ეს თანხა, თქვენი ანგარიშია და ამას სხვა გაკარგავს ვერავინ. პენსიაში გასვლამდე ხომ გამოვიყენებთ იმ თანხას? შეგვიძლია გამოვიყენოთ პენსიამდე? პენსიის 4 საფუძველი არსებობს გატანის, გამოყენების, ასე რომ ვთქვათ. ეს არის საპენსიო ასაკის მიღწევა, შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის დადგენა, უცხო ქვეყანაში მუდმივ საცხოვრებლად წასვლა და გარდაცვალება. გარდაცვალების შემთხვევაში სრულად გადაეცემა მემკვიდრეს, ანუ სახელმწიფო ამ შემთხვევაშიც არ მონაწილეობს, ეს არის საკუთრება, რომელზეც
დაცულობაზეც ძალიან ბევრი კითხვა და სავარაუდოდ ეს კითხვაც საინტერესო იქნება. რომ ვთქვათ, რომ ეს არის ისეთი საკუთრება, როგორც საქართველოში არ ყოფილა, ანუ ხელშეუხებელი საკუთრება, რომელიც უფრო მეტად არის დაცული ვიდრე სხვა ნებისმიერი, მაგალითად როგორც არის სხვა საბანკო ანგარიშები, მაგალითად რაც გაქვთ ბანკში, სახლი, მანქანა, ან დაუშვათ მიწისნაკვეთი ან სხვა ასეთი, რომელზეც ვრცელდება ნებისმიერი ყადაღა, ასე შემდეგ, ჯარიმა, საურავი, სანქციები, აღსრულება ამ საპენსიო ანგარიშს არც ერთი ეს არ ეხება. დიახ, ბატონო ვაჟა, თუმცა აი კითხვის ნიშნები საზოგადოებაში მაინც ჩნდება, იმიტომ რომ ცუდი გამოცდილება გვაქვს, ვისაც ახსოვს, ჩვენ ეს შეიძლება არ შეგხვებია, მაგრამ ჩვენს წინათაობას შეეხო 90-იან წლებში, ვთქვათ, ჰქონდათ დაგროვილი ადამიანებს ბანკში ჰქონდათ შეტანილი გარკვეული თანხა, რომელიც ინფლაციის შედეგად სრულიად კაპიკებად ექცათ, მოკლედ, კუპონებად ექცათ და ვისაც 100,000 მანეთი ვთქვათ ჰქონდა ადამიანს და იქიდან დარჩა რაღაცა მილიონი კუპონი, რომელიც ვერაფერს ვერ გამოჩნდა. ჩემთხოვეთ ხო დანაზოგი ხონდა და მე გაქრა. ვიღაცამ შეჭამა და ამათ აღარ აქვს. აი, აქედან გამომდინარე, ცოტა სკეპტიკური არის დამოკიდებულება, რომ ხომ არ შეიძლება რომ იგივე მოხდეს აი ამ დაგროვებითი პენსიის შემცირებაში. აღარ უკვე ვისაუბრებთ ჩვენ ინფლაციაზე და ინფლაციაზე აღარ გავაგრძელებ ამაზე საუბარს, ვინაიდან ეს სულ სხვა შემთხვევაა, როდესაც იქ მხოლოდ საკუთარი დანაზოგი ამ შემთხვევაში გაოთხმაგებული თანხა არის ანგარიშზე, რომელსაც სხვა არანაირი, როგორც თქვით, სანქცია-საურეები, რომელზეც არ გავრცელდება. გარდა ამისა, 90-იან წლებთან შედარებით 2019 წლის შედარება, რა თქმა უნდა, არ შეიძლება, იმიტომ რომ დღეს ნდობის მომენტი არის ძალიან მაღალი, ვინაიდან საბანკო სექტორში თანხების განთავსება ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს და ეს სრულიად განსხვავდება იმ პერიოდისგან. ჯერ ერთი, მერე ცხოვრების დონე, შემდეგ მენტალობა და კიდევ ის რომ ამ შემთხვევაში ჩვენ საქმე გვაქვს ისეთ პირად ანგარიშთან, რომელზეც ჩვენი დაგროვილი საპენსიო თანხები არის განთავსებული ხელშეუხებლად. ეს რაიმე ვისაუბრობთ, რაიმე ხელშეკრულებით ფორმდება, ვთქვათ, სახელმწიფოსთან ადამიანსა და სახელმწიფოს შორის თუ სიტყვაზე უნდა ვენდოთ. აი, ვინ არის გავინდრეო გარანტიას იმისა სიტყვაზე, რომ ნამდვილად მე რო ეხა მეჭრება ეს პროცენტები, როცა მივახცე საპენსიო ასაკს, ეს იქნება და მე გამოვიყენებ ამას. ხო, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს კანონით არის დარეგულირებული, იცავს კონსტიტუცია. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომელიც საქართველოში არასდროს არ ყოფილა ასეთი, ეს ერთიანი საპენსიო ფონდი ამ შემთხვევაში, რომლის მონაწილეებიც ვართ თითოეული ჩვენთაგანი და მილიონი ადამიანის ინტერესის სფეროში ხვდება უკვე ეს ფონდი დაგროვილი და ჩვენ ყველა ერთად ვართ მოდარაჯე იმ თითოეული თეთრის, რომელიც იმ საპენსიო ფონდშია და თქვენ თუ საუბრობთ, რომ რომელიმე მთავრობა, რომელიმე ხელისუფალი ან ვინმე გაიხედავს იმ თანხისკენ, რომელიც ჩვენ გვაქვს ყველას ერთად დაგროვილი, რა თქმა უნდა, ის მეორე დღეს აღარ იქნება. თანხა თუ გაქრება, გინდა იყოს არა, გაიხედავს. ნებაყოფლობითია ეს პროცენტის ჩამოჭრა. ეს უნდა მეკითხა, ეხლა ძალიან კარგია ელისაბედ, ესე იგი, იგი იგზელდა. ჩვენ გვესმის ერთმანეთს. როდესაც ჩვენ მეჭრება და ყველა ჩვენგანს გადასახადი, ეს ბუნებრივია და ვალდებულები ვართ, როგორც მოქალაქეები, შემოსავლები უნდა გადავიხადოთ. მაგრამ ხوار გაჩნდა ამის კითხვა, რომ იქნება მე კი ბატონო მთავრობა და თქვენ სამსახური თავაზობს ამას, რომ მე რო დავბერდებით თქვა უდარდელი სიბერე მქონდეს, მაგრამ იქნება არ მინდა და იქნება ეხლავე გამოიყვანო ეს თანხა. ხوار უნდა იყოს არჩევითი. დიახ, აქ არის რამოდენიმე ასაკობრივი ჯგუფი და ამ განვიხილოთ გნებავთ ეს. ესე იგი, არის პირველი ჯგუფი 40 წლამდე, 40-დან ზემოთ, 55 წლამდე ქალები და 60 წლამდე მამაკაცები და 55 ზემოთ. ესე იგი 55 წლის ზემოთ ქალბატონებისთვის და 60 წლის ზემოთ მამაკაცებისთვის ჩართულობა სრულად ნებაყოფლობითია. საწყის ეტაპზე არ ერთვებიან და როდესაც მათ უნდათ შეიძლება ჩაერთონ. ზედა ასაკობრივი ზღვარი არ არსებობს, რაც იმას ნიშნავს, რომ 70 წლის ადამიანსაც შეუძლია ჩაერთოს, რომელიც დასაქმებულია და რაც უფრო ასაკი მაღალია, მით უფრო მომხიბვლელია ეს პროექტი და ამაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. როდესაც საუბრობენ, რომ ეს მხოლოდ ახალგაზრდებისთვის არის და ჩვენ რა მოხუცები, როდესაც ამობენ საპენსიო ასაკს მიღწეული ადამიანები. რა შეგულისხმია მომხიბლაობა? მეც ვერ მივხვდი მართლა. დიახ, აი საინტერესოა, რომ როდესაც ეს ინფორმაცია ნაკლებია, ამ ვაკუუმს ავსებს ხოლმე სხვადასხვა მცდარი ინფორმაციები. ესე იგი 55 წლის ზემოთ ქალბატონები და 60 წლის ზემოთ მამაკაცები
სისტემაში ერთვებიან ნებაყოფლობით, ანუ შეუძლიათ მიმართონ თავიანთ დამსაქმებელს და სთხოვონ რომ გთხოვთ ჩართოთ საპენსიო დაგროვების სქემაში. და შემდეგი თვიდან დაიწყება მათი ჩართულობა და იმ 6%-ის დაგროვება. მომხიბლელობა იმაში მდგომარეობს, რომ წარმოიდგინეთ 1000 ლარის შემთხვევაში, როგორც თქვით, 60 ლარი უგროვდება ყოველ თვე. და 10 თვის განმავლობაში ეს 60 ლარი ხდება 600 ლარი, კი ბატონო. მას შეუძლია საპენსიო ასაკის მიღწევის შემდეგ, რამდენი წელსაც დააგროვებს, რამდენი წელიც იმუშავებს, ერთიანად შეუძლია გამოიტანოს აღნიშნული თანხა. განსხვავებით ქვედა ასაკობრივი ზღვარისა. გასაგები, ანუ 1 წლის შემდეგ შეუძლია 12 თვის შემდეგ გამოიტანოს პირდაპირ. 12 თვის შემდეგ, 24 თვის შემდეგ, 18 თვის შემდეგ რამდენი წელიც აქვს დარჩენილი საპენსიო ასაკამდე. ანუ ლატარია ითამაშოს ფაქტობრივად გამოდის ხო? ლატარია არა, 16 ლარს რომ შეიტანთ თქვენ ბანკში. ერიცხება? თვეში შეიძლება 20 თეთრი დაემატოს, ხო? ამ შემთხვევაში 16 ლარს რომ შეიტანთ 60 ლარი იმავე წამში გიჯდება თანგარისზე. ეს კარგია კი. ძალიან კარგი. გასაგები, ეს ძალიან კარგია. მაგრამ აი ჩვენ შემთხვევაში ვთქვათ, თან ინფლაცია აქ ხო ბუნებრივია ახლა 10 თვეში, 1 წელში, 2 წელში ხო ინფლაციის დონე ხო ცხადია რომ ჩანს რომ ის არ იქნება რომ რაიმე შეეხოს ხო? შეეტყოს თუნდაც და რისკი იყოს. რისკი ნულის დოლია აქ. დიახ, თუმცა აი მაინც კითხვის ნიშნები კვლავ რჩება, მაინც მოხდება 40-დან 55-მდე და 40-დან 60 წლამდე მეორე ჯგუფზე რომ საუბრობთ, ის ნებაყოფლობითია, უბრალოდ საწყის ეტაპზე ერთვებიან სავალდებულო წესით და 3 თვის შემდეგ არის ორთვიანი ფანჯარა, როდესაც გასვლის უფლება აქვთ მათ. გასვლის შემდეგ კვლავ შეუძლიათ, როდესაც მოუნდებათ შემოbrunება, ერთჯერ განცხადებას დაწერენ და ისევ ჩაერთვებიან სისტემაში. 40 წლამდე არ მოხდება. 40 წლამდეა სავალდებულო. ვერ ვაგროვებთ, ჯერ ეს გამოდის? 40 წლამდე სავალდებულო ჩართულობა. ესე იგი ვაგროვებ. მე დამეწყება. 40 წლამდე ვინც არის ისინი ერთვებიან სავალდებულო წესით 40 წლის წინით ნებაყოფლობა. ბატონო, აი წერენ სოციალურ და მაინც მინდა რომ გავახმო, ანუ აი ქვეყანაშიო, სადაც ანაბრების პრობლემა ჯერ კიდევ მოუგვარებელიაო, აი იგივე მსგავსი ტიპის კანონის შეთავაზება სახელმწიფოს მხრიდან მაინც კითხვის ნიშნებს ტოვებსა და ნუ აი გარანტიები, კვლავ გარანტიებს ვუყურებ. მე არ ვიდოდ ამაზე ვისაუბრა, მაგრამ გეტყვით რომ ჩემი აზრი როგორც მოქალაქის არ ვერევი. თუმცა ადამიანების აზრია, ამიტომ აი გავახმო. ვერ ჩამოყალიბდ, ვერაფერს ვერ გავაკეთებ. კი, ესეც მართალია. ჩვენ ქვეყანა ჩამოყალიბდება, ყალიბდება და ჩვენ ხელი შევუწყობთ. გასო ესე თუ ვეძახი მთავრობას, ხელისუფლებას რომ არა და არაფერი არ გავაკეთეთ, ვერ შევდგებით სრულფასოვან სახელმწიფოს. თუმცა არის მაინც ასეთი მოსაზრება და მათაც რომ გავცეთ პასუხი და აი თქვენი მხრიდან რა შეიძლება რომ პასუხი გასცეთ. არ ვიდოდ ამაზე მისაუბრო, მაგრამ მაინც გეტყვით რომ მე მწვენია მაგალითად 20 წელია ვმუშაობ საპენსიო სისტემაში, აქედან 14 წელია საპენსიო დეპარტამენტის უფროსი ვარ. სახელმწიფო საპენსიო. გულახდილად რომ გითხრათ, მართლა ყოველთვის მწვენოდა უცხოელი სტუმრის ჩამოსვლის დროს შეხვედრაზე დასწრება, სადაც უნდა მეთქვა, რომ ჩვენ გვაქვს მხოლოდ სოციალური პენსია, რომელიც 180 ლარი იყო, 200 ლარი გახდა, ადრე უფრო ცოტა იყო. ხო, და ისინი გველაპარაკებოდნენ $2000 ან 3000 ევროიან პენსიებზე და ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმებზე. ხო, და ვერც ერთი მუხლის თანხმდებლობას ვერ ვახდენდით, რომ რაღაცაზე შევთანხმებულიყავით. გესმით ეს რას ნიშნავს? ეს არის ჩემი სიცხული კი არა, ქვეყნის დონის გამსაზღვრელი ფაქტორი და დღეს თუ ჩვენ ისევ ვისაუბრებთ, რომ ეს უნდა იყოს თუ არ უნდა იყოს, უნდა ყოფილიყო აქამდეც. ეს არის ჩემი პასუხი. დიახ, ჩვენც გეთანხმებით ნამდვილად და წარმატებას გისურვებთ, წარმატებას გისურვებთ ამ პროექტზე და მე ვფიქრობ ალბათ უნდა მოხდეს უფრო ისეთი კვალიფიციური სწორი მიწოდება საზოგადოებისთვის, მათ შორის მათთვის, ვინც ძალიან ლოგიკურად სვამს კითხვას, იმიტომ რომ მათ თავის თავზე იწვნის ეს რომ ანაბარი ქონდა, დანაზოგი ქონდა, ერთხელ რომ აღარ გაქვს, ძალიან რთულია და ზოგს შეიძლება თელი ცხოვრების დანაზოგი ქონდა შეტანილი და ელოდებოდა რომ უზრუნველი იქნებოდა ცხოვრება და გაუქრა, მათთვის სწორი მიწოდება რისთვის არის საჭირო, რატომ არ და ისევე მათთვის ხდება ეს ყველაფერი. ხო, გარდა იმისა, რომ ამას აქვს დადებითი, რომელიც პენსიით უზრუნველყოფაზეა აქცენტი ახლა, მეორე არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი, რომელსაც ჩვენ ახლავე უახლოეს პერიოდში ვიგრძნობთ, ეს არის კაპიტალის ბაზა შეიქმნება საქართველოში, რომელიც არ არსებობდა აქამდე არასდროს, ასეთი ერთიანი დიდი ფულის მასა, რომელიც ხელს შეუწყობს კაპიტალის ბაზრის განვითარებას და ეკონომიკის განვითარებას, ქვეყნის დონის ამაღლებას, სამუშაო ადგილების გაჩენას და ეს ყველაფერი ერთმანეთში არის კომპლექსში, რომელსაც არა 60 წლის შემდეგ და 100 წლის შემდეგ ახლავე რომელსაც ვიქნა. ხელისუფლების ცვლილების შემთხვევაში ბატონო ვაჟა,
ჩვენ გვაქვს ხოლმე პრეცედენტი იმისა, რომ თქვათ ერთ ხელისუფლებას არ მოსწონს წინა ხელისუფლების მიერ მიღებული კანონები და ცვლილებები შეაქვს ამ კანონში. საინტერესო აი ასეთი საშიშროების წინაშე შეიძლება დადგეს საზოგადოება? მე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ წეგან იმ სახელმწიფო პენსიაზე ვსაუბრობდი და ისიც სრულად აპოლიტიკური გასაცემელი იყო, ასე რომ ვთქვათ, პოზიციონერის ბებიასაც უნდა ეს პენსია და ოპოზიციონერის ბებიასაც, ასე რომ მე ყველას ვთხოვ, რომ პოლიტიკასთან და მთავრობასთან ამისი ასოცირება, ხო, იმიტომ რომ ეს იმ რისკებს არ 25 წლის შემდეგ, როდესაც ვსაუბრობთ, რომ მივიღებ პენსიას, 30 წლის შემდეგ, რომ თქვენ დაინიშნავთ პენსიას, ხო, მე ვფიქრობ, რომ აქ მთავრობების ცვლილება არაფერ შუაში არ არის. ყველა მთავრობა დაინტერესებული უნდა იყოს სწორედაც იმაზე, რომ ქვეყანაში ეს გამართულად მუშაობდეს, არსებობდეს ეს კაპიტალის ბაზარი, არსებობდეს იმედი იმის, რომ ყველა პენსიონერი იქნება დაცული და ეს საპენსიო სქემა სწორედაც არის იმის საფუძველი, რომ შეეხიდოს მთავრობას იმაში, რომ უზრუნველი სოციალური გარემო იყოს. კაპიტალი შეიქმნება რომ ბრძანეთ, ანუ ხელისუფლებას შეუძლია ისეს ხო ხანდახან ეს არა. ცოტა ამას გაჩნდეს მთავრობა, სწორედ აი შეეხიდოს მთავრობას, რაში იცით, რომ 180 ლარიან პენსიას 200 ლარამდე რო გავზდით, რატომ ავზდით 500 ლარამდე, რატო აი ეს ხომ არის მოთხოვნა პენსია გამიზარდეთ. შეეხიდება იმაში, რომ აქ გაჩნდება მეორე პენსია, ამის პარალელურად. რა თქმა უნდა დაემატება. ხო, ანუ ერთგვარად სოციალურ ფონდს შეეხიდება თორე. ისევ ჩვენ სასაკუთრებრივ ჯგუფს რომ დაუბრუნდეთ 40 წლამდე ვთქვა, ესე იგი აუცილებელია ჩვენი ჩართვა, ეს არ არის უკვე ნებაყოფლობითი სავალდებულო არის და მე თანახმობა. კი ბატონო, მეც თანახმობა, რა თქმა უნდა, ვიხდი სიამოვნებით, მაგრამ აი ვიხდი არა, ზოგავ. ზოგავ, ხო, გასაგებია. ეს ტერმინებშიც მნიშვნელოვანია რა, გადამახდევინეს, ჩამომაჭრეს, ეს სიტყვები არ უნდა ვიხმოთ, იმიტომ რომ დავზოგე დიახ, მაგრამ მე ასე ვფიქრობ, რომ მინდა დავზოგო, თქვა. არის ადამიანი, ვისაც არ უნდა რომ დაზოგოს. რატომ გახდა ჩვენი არ უნდა გადაიხადოს შავსახლებმა, არის? ჩვენი ასაკობრივი ჯგუფისთვის რატომ გახდა ეს სავალდებულო? შენ გინდა ყოველთვის ბოლოს რომ გადაიხადო კომუნალური გადასახადები, სახელმწიფოს ხო? არა, გასაგებია, მაგრამ ნუ ეხა ის მაგალითად მინდა რომ დავზოგო, რატომაც არა, ბრენდობი ამ შემთხვევაში. ხელშეწყობა არის ეს პირველ რიგში, რომ ჩვენ ყველამ ერთად შევქმნათ თუ არ იქნება ამაში მონაწილე ადამიანები, შესაბამისად ვერ დაგროვდება ეს საპენსიო ფონდი, ვერ შეიქმნება, ბუნებრივია და სხვა ქვეყნებში ყველა სხვა ასაკებშიც სავალდებულოა. გარდა მაგისა, სხვა ქვეყნებში სახელმწიფოს მონაწილეობა არ არის. ამ შემთხვევაში, რომ სახელმწიფო იხდის 2%-ს, ანუ იხდის, რასაც ქვია ის, თქვენ ზოგავთ, ისინი გიხდიან დამსაქმებელი და სახელმწიფო. და 2%-ზე რო ვსაუბრობთ, ეხლა ეს საინტერესოა ესეც, რომ სინამდვილეში 2% კი არ არის თქვენი, ანუ 1000 ლარიდან 20 ლარს კი არ 20 ლარს კი ზოგავთ, მაგრამ სინამდვილეში თქვენ რომ ეს ხელზე აგეხოთ და უარი რომ გეთქვათ, 16 ლარს აიღებთ it ხელზე, ანუ 16 ლარს ზოგავთ. დამსაქმებელიც 16 ლარს იხდის და სახელმწიფო იხდის 2.8%-ს და არა 2%. ძალიან კარგია, მოკლედ, მაგრამ მე ვფიქრობ, მაინც აქ რო ისევ ის იყოს, რასაც დავიწყებ ერთ-ერთ თქო ჩვენი პოლემიკა, იმ მასშტაბის ხელფასები როგორც ევროპაში, ეს კითხვები აღარ გაშლება. აი ეს ხელფასების დასაც შეუწყობს ის კაპიტალის ბაზა, რომელზეც ვსაუბრობთ. დიახ, გვერდფაქნას, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა შეგახსენებთ. ბატონი ვაჟა ჯაფოშვილი, საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელის მოადგილე იყო ჩვენი სტუმარი. რამდენიმე წუთში დავბრუნდებით სტუმრებთან ერთად დაგველოდეთ. რა არის გარდაცვალება? რა მოელის ადამიანს ფიზიკური სიკვდილის შემდეგ? საუკუნო გაქრობა თუ შეხვედრა უფალთან? არსებობს თუ არა სიცოცხლე სიკვდილის შემდეგ? მისტიური მოვლენა, რომელზე ფიქრსაც ყველა გაურბის. რუბრიკაში რელიგია და მეცნიერება. სული არსად არ ქრება. ადამიანის გარდაცვალების შემდეგ ის აღრძელებს მარადილ ცხოვრებას. ეს ხდება გულის გაჩერებიდან, ანუ სისხლის მოგწევა მწვავედ ირღვევა თავის ტვინში, რასაც გული ჩერდება, დაახლოებით 5-6 წუთის შემდგომ. ეს არის ბიოლოგიური სიკვდილი. სხეულიდან გამოსვლის შემდეგ სულს ყველაფერი აქვს, გარდა სხეულის. ასევე ნახავთ ბლიც ინტერვიუს დეკანოს ლევან ალადაშვილთან. რუბრიკაში მოძღვარი. ყველაზე დიდი შეცდომა. ყველაზე დიდი შეცდომა მე ვთვლი არის როცა ადამიანს იმედს გაუცრუებ. სამწუხაროდ. კვირის სხვა მნიშვნელოვანი მოვლენები კვირას 27 იანვარს საღამოს 10 საათზე ყოველკვირეულ ტელეჟურნალში ქრონოგრაფი. გამარჯობა. კარგად. ორი
2018 წელი იყო სხვა წლებთან შედარებით ძალიან წარმატებული კი ძალიან დიდი პროგრესი მქონდა ამ წელს. ამერიკაში ვერ შევეგუე ვერაფრით იქაო ცხოვრებას. მაგ ხომ ის მომენტები რომ თვლი რომ ყოველთვის ღმერთს მეხმარება ხოლმე. თქვათ როგორც ამდენი სწორი სიტყვა საოცნებო მოთამაშე ვის ეთამაშებო დიდი სიამოვნებო. აღმოვაჩინე რომ მაკარგა ჩეჩილაძეს ჰქონდა მიმოწერა ათონის მონასტერთან, იმიტომ რომ მაშინ ის პერიოდი იყო, როდესაც ბერძნები გვართმევდნენ ამ ათონის მონასტერს. მაკარგა ჩეჩილაძე აგროვდა ფულს და უგზავნიდა იონა მღვდელმონაზონს იქ. და დიდი მადლობას უძღვნის ეს იონა მღვდელმონაზონი, რომ მადლობაო რომ თქვენო ესე დამეხმარეთო მაკარო. უძილო ღამე ყრუფიქრები და ფანტაზია თავის ლექსებში იხედება კონნეს პერელი, წერს ტერენტი გრანელი და ეს კონნეს პერელი არის ბაბუაჩემის ფსევდონიმი. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ვაგრძელებთ გადაცემას ქართული ენის დაცვის საკითხებზე საუბრით. ჩვენი სტუმრები არიან სახელმწიფო ენის დეპარტამენტის წარმომადგენლები მაკა თეთრაძე და ქეთევან მჭედლიშვილი. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა მოწვევით. ესე იგი ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამ თემაზე და ბატონი გია ალიბეგაშვილი დეპარტამენტის ხელმძღვანელიც ხშირად არის ხოლმე ჩვენი სტუდიის სტუმარი. აი საინტერესო არის რომ დავიწყოთ საუბარი იმით თუ რა რჩება ძირითად გამოწვევად ქართული ენის დაცვის წინაშე დღესდღეობით, რა არის ის ყველაზე მთავარი, რაც ჯერჯერობით ჯერ კიდევ პრობლემა არის და ვერ მოგვარდა. ორივესთან მაქვს ეს შეკითხვა. პირველ რიგში მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისათვის და ასევე იმისათვის, რომ თქვენი ტელევიზია აქტიურად თანამშრომლობს ჩვენს დეპარტამენტთან. დიდი მადლობა ამისათვის. ჩვენ ერთად უნდა ვიდგეთ ამ სახელმწიფო ენის დაცვის საქმეში. რაც შეეხება გამოწვევებსა და პრობლემებს, რომლების წინაშეც დღეს ქართული ენა დგას, ეს პირველ რიგში უნდა აღინიშნოს გლობალიზაციის სახელით. გლობალიზაციამ მოიტანა ის, რომ არა მარტო ქართულს, არამედ ისეთ ენებსაც, როგორიც არის თუნდაც ფრანგული, რუსული, ესპანური და ასე შემდეგ, აქვს პრობლემები. ეს პრობლემები ძირითადად გამოწვეულია ინგლისურენოვანი ლექსიკის მოჭარბებით და შესაბამისი ამ შემთხვევაში ჩვენ ქართულზე უნდა ვისაუბროთ ქართული ენის გამოყენების სფეროების შეზღუდვით. ვითარდება ახალი დარგები, ახალი სფეროები, რომლებსაც ჩვენ ძალიან კარგად ავუწყეთ ფეხი, მაგრამ ეს დარგები აღარ ვითარდება ქართულად. თუნდაც სამეცნიერო ან საგანმანათლებლო სფეროში ჩვენ ქართულად არ გვაქვს ტერმინოლოგია. კომპიუტერულ ტექნოლოგიას და გაციფრულებას. აი თუნდაც ხო ციფრული ტექნოლოგიებია ძირითადად ამ მიმართულებით პრობლემა ხოლმე, ყველაზე დიდი პრობლემა, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად ვითარდება ეს მიმართულება და სამწუხაროდ ქართულად ვეღარ ვითარდება. ეს არის ერთი ძირითადი პრობლემა. მეორე პრობლემა, რომელსაც ასევე ჩვენ ვეჩეხებით, ეს არის ენის პრესტიჟის დაკნინება. ქართული ენა აღარ ითვლება ისეთ ენად, რომელზეც ჩვენ გვინდა რომ თუნდაც გარე წარწერები განვათავსოთ. ეს არის მეორე პრობლემა. ანუ უშუალოდ მოქალაქეების ჩვენი პრობლემა არის, ხო? ეს არის ხო საზოგადოების ცნობიერების პრობლემა, ანუ ცნობიერების ამაღლება, თუ რას ნიშნავს ქართული ენა, რატომ უნდა დავიცვათ სახელმწიფო ენა და რატომ უნდა ვილაპარაკოთ ქართულად, ეს არის ასე ვთქვათ გაფერმკრთალებული საზოგადოებაში. შემდეგი საკითხი, რომელიც ასევე გამოწვევად შეიძლება ჩავთვალოთ, არის ის, რომ ენა არის ცოცხალი ორგანიზმი, ენა ვითარდება და თუნდაც 30-40 წლის წინ მიღებული სალიტერატურო ენის ნორმები შეიძლება აღარ ესადაგებოდეს დღეს არსებულ ვითარებას, რაც ნიშნავს, რომ გადახედვა საჭიროებს ეს ყველაფერი. დიახ, თქვენ აბრების თემა წამოჭერით, ერთ-ერთ პრობლემად დაასახელეთ და მინდა ქეთევანთან გადავიდე შეკითხვა, თქვენ სამართლებრივი კუთხით მუშაობთ დეპარტამენტში, როგორც ვიცი და ვიცით ისიც, რომ არსებობს კანონი რეკლამის შესახებ.
სადაც მოიაზრება უშუალოდ ეს აბრების საკითხი. გოგაჩანადირი ხმალა მოგებული იბრძვის ამის წინა. არა, ბატონო, გოგაჩანადირი. მაგრამ აი პრობლემა რჩება, ანუ აღსრულების ნაწილში არის ძალიან დიდი პრობლემა. არა და კანონი არსებობს. სულ არ შეიძლება კანონით აბრა არ იყოს დაუშვათ პირველ რიგში სახელმწიფოენა და მე მიაწერეს სხვა გვერდით. კი, და აი არ ემორჩილება ზოგიერთი მეწარმე მოკლედ და მაინც უცხო ენაზე ათავსებს წარწერას. ეს რისი ბრალია და როგორ შეიძლება? ეს გაუნათლებლობის და უკულტურობის ბრალია. აბა რისი ბრალია ეხა რა არის? შენ ქვეყანაში შენ ენაზე არა წერენას და აწერ სხვა ენაზე რომ სხვამ წაიკითხოს, ნუ რა ვიცი რა. სხვა შორის დიდი კომპანიები, რომლებიც შემოდიან, თქვა საქართველოში და ხსნიან თავიანთ ობიექტებს, ისინი უფრო მეტი ყურადღებით ექცევიან ამ საკითხს. ახლა არ მინდა დავასახელო და აი ვინმე მაგალითად საქართველოს მოქალაქე ქართველი გახსნის რაღაცა პატარა მაღაზიას და აწერს ინგლისურად. ახლა რა არის ეს? მაგარა პროცედურა ქობულეთში რაც ხდებოდა ტურისტულ ადგილებში, რაინებზე წერია და ქართულს დანაც რო გინდოდეს ვერ წაიკითხა. აღმაშენებლის გამზირი იყო ძალიან პრობლემატური. მადლობა პირველ რიგში ისევ და ისევ მოწვევისათვის და ისევ და ისევ გვერდჩიტკომისათვის, როგორც დეპარტამენტის, ასევე ზოგადად სახელმწიფო ენის დაცვის კუთხით თქვენი ტელევიზიის როლი ჩართულობისათვის. უშუალოდ კანონზე რო ვისაუბროთ, კანონი გვეუბნება, როგორც რეკლამის შესახებ საქართველოს კანონი, ასევე სახელმწიფო ენის შესახებ ორგანული კანონი, რომ აბრაზე წარწერა უნდა განთავსდეს ქართულ ენაზე. ანუ აპრიორი არის ის, რომ ქართულ ენაზე უნდა განთავსდეს, ხოლო სურვილი შემთხვევაში უკვე მე არასახელმწიფო ენაზე. მაგრამ ჯერ ისე ესეც ხო რა გზომებით. არ შეიძლება ქართულზე დიდი იყოს ის მეორე ანუ არასახელმწიფო ენაზე შესრულებული წარწერა უნდა იყოს ქართული ენის ანაბარი ან ნაკლები რა თქმა უნდა. ასევე განლაგება არის ქართული მარცხნივ უნდა იყოს ქართული ან ზემოთ ან ეს არის დადგენილი სახელმწიფო ენის შესახებ ორგანული კანონით. ძირითადად რასაც ვაწყდებით პრობლემას არის ერთი მხრივ გამოვყოფ ასევე რომ არასახელმწიფო ენაზე შესრულებული წარწერები კომპანიების რომლებიც არ არის რეგისტრირებული საქართველოში მათი ტრანსლიტერაცია უნდა მოხდეს ქართულ ენაზე. შესაბამისად უცხოენოვან დასახელების კომპანიებსაც ვალდებულება აქვთ რომ ქართულ ენაზე რა თქმა უნდა შეასრულონ წარწერა ტრანსლიტერებული ფორმით. პრობლემა არის ერთი ის რომ ქართული კომპანიები თავიდანვე არქმევენ უცხოენოვან სახელს და არა ქართულს, აი ეს პრესტიჟის ნაწილზე, რასაც გასაუბრობდა, ერთ-ერთი შეგვიძლია ჩვენს როგორც დეპარტამენტმა, ასევე საზოგადოებამ ვიაქტიუროთ იმ კუთხით, რომ ქართული სახელები დაერქვას თავიდანვე კომპანიას, რომ არ შეიქმნას შემდგომ უკვე პრობლემა მისი ტრანსლიტერაციის ან ტრანსლიტერაციის, ხო. და შეხზე რა ქვია? ტრანსლიტერაცია. ქართული შესაბამისი დავიჯერო არ აქვს. ეს არის სამეცნიერო ტერმინი, მე განმარტავ როგორც ფილმი. არ დავუღოთ ეხლა მაინც ქართული ენა. ეს არის სამეცნიერო ტერმინი და შესაბამისად ამ ტერმინს ვერ შევძლით ასე დამკვიდრდა ერთი საუკუნის წინ ტრანსლიტერაცია, თუმცა ეს ნიშნავს ერთი ენის ბგერითი სისტემის მეორე ენის ბგერით სისტემას. ძალიან სასაცილო არის ხოლმე ზოგჯერ გადმოტანილი ახლა. უარ თქვა შემიძლია უბრალოდ ვერ დავასახელებ რომ რეკლამა არ გაუკეთო. იმ შესაბამის ობიექტს, მაგრამ აი ინგლისური სიტყვები ისე უცნაურად არის ხოლმე ქართულად დაწერილი, რომ ჯობდა მე მგონი მარტო ინგლისურად დაწერილი. მოდი შევხვდე, ეხლა დამოვიზრდება ეს თემა და ისევ გამოგზავნოთ. ამ ეთერში არაერთხელ აღგვიჩვენე გოგაროვა განსაკუთრებით სტუმრად. მე ძალიან ბრაზდები. მესმის რომ შეიძლება კერძო კომპანია, მაღაზია, მარკეტმა დააწერა და დავა, მაგრამ ოდესაც თბილისის მერია აკეთებს ავტობუსის ხაზს და აწერს ბარსლეინზე. ხო, მოდის პენსიონერი ან ახალგაზრდა. ყოველთვის არ იცის ინგლისური. რატო ვერ ხდება რისია და გაიარა მძღოლმა და ვერ მიხვდა რომ ის იყო. აი ეს ამაზე რატო არ ხდება? ამდენი წელია საუბრობ ჩვენ, ბევრი საუბრობ. რატო არ შეიძლება ქართულადაც დაეწეროს ეს რომ არის ავტობუსი, რა ვიცი, შეამოკლო. აი ამაზე ავტობუსის ზოლია, რა ვიცი, რაღაცა შესაძლოა. ჩემს ქალაქში, ჩემ ქვეყანაში არ აწერია ჩემ ენაზე. ამაზე გიპასუხებთ თუ შეიძლება. ჩვენ რა თქმა უნდა ესე კი, ვიცით ეს გოგასთან ჩვენს განგვიხილავს ეს საკითხი და კი გეთანხმებით. ზუსტად ისევ ენის პრესტიჟთან მივდივართ და იმასთან მივდივართ, რომ საზოგადოების ყველა ნაწილი უნდა იყოს ჩართული.
ჩვენსაც ვცდილობთ, რა თქმა უნდა, ჩვენ სხვათა შორის ეს უნდა აღინიშნოს, რომ სახელმწიფო ენის დეპარტამენტს აქვს მხოლოდ რეკომენდაციის გაცემის უფლება. ჩვენ არ ვართ რაღაც ინსპექციის ან სადამსჯელო ორგანო, შესაბამისად ვერაფერს ახსოვების ნაწილში თქვენ ვერ ჩაერთვებით ვერანაირ ფორმით. ჩვენ რეკომენდაციას გავცემთ და ამ შემთხვევაში ჩვენ რეკომენდაცია რა თქმა უნდა გაცემული გვაქვს, რომ უნდა იყოს ქართული. არ არის ეს საკითხი არის ასე ვთქვათ, პროცესი მიმდინარეობს რომ და გადაწყდეს, ეს არ არის ესეთი ნებისმიერ ისე უნდა ესეც აღინიშნოს, რომ ერთი აბრის გამოსწორებას იმდენად დიდი დრო მიაქვს, რომ ესი ადვილად რომ მოდი გავიაროთ და ჩამოვარდნოთ. თავის დროზე ნებართვას როცა იღებენ, მაშინ არ უნდა გასცენ. უცხოენაზე დააწერონ აბრას. არა, ესეც არის, უბრალოდ რომ ზოგი არც იღებს ნებართვას და ისე ამაში არის პრობლემა, თორე არქიტექტურის სამსახურში მიდიხარ მერიაში. გაცემულია ის ნებართვები. მაგრამ როგორც ვიცი, ახლა მერიაში ჩამოყალიბდა სპეციალური სამსახური, ესე ვთქვათ, ინსპექტორები და დეპარტამენტები, რომლებიც ამას აკონტროლებენ 24 საათის განმავლობაში. ამაზე ნუ მერიას უნდა ვკითხო და არა მათ. კიდევ ბევრ პრობლემას ვაწყდებით, ისევ დავუბრუნდები იმ ძველ საკითხს. თუნდაც ნებართვებს რაც შეეხება რეკლამის შესახებ კანონი ძალიან ადრე მიღებული კანონია, ხოლო სახელმწიფო ენის შესახებ კანონი 2016 წლიდან მოქმედებს, სადაც განისაზღვრა თუნდაც რიგითობა, მარცხნივ ქართული უნდა იყოს, ზემოთ და ასე შემდეგ. შესაბამისად, ძველი ნებართვები იმ კანონით ხელმძღვანელობდა, სადაც ქართული უნდა ყოფილიყო და მისი რიგითობა არ იყო დაცული. კიდევ ერთი საკითხი ის კურიოზული წარწერები, რომლებიც გვხვდება ჩვენს ქუჩებში, ტრანსლიტერაციის შედეგად რაც არის კი. ეს ტრანსლიტერაციის საკითხით ასევე რეკლამის შესახებ კანონშიც 1998 წლიდან შექმნილ კანონში მოკლედ არის დათქმული და ამის შემდეგ რამდენი აბრა შეიქმნა, წარმოიდგინე რამდენი აბრა გათავსდა მთელი საქართველოს მასშტაბით, ძალიან ბევრი. ერთიანად ესე რომ ავიღოთ და პირდაპირ ერთი ხელის მოსმით თქვა, რომ ტრანსლიტერებული ფორმები მე მოპატიე. არა, ამაზე უნდა ვთქვათ, რომ ყველა უშოთ შეცდომას. უშეცდომო არავინ არ არის. უნდა გამოვასწოროთ ჩვენი შეცდომა. ხაზი გადაუსვათ არ გამოდის. ამისათვის ჩვენ ახლა მუშაობთ შესაბამის სტრუქტურებთან ერთად, რომ კანონში ცვლილებები შევიდეს. კანონში ცვლილებები ამ მომენტისთვის რაც დამუშავების პროცესში არის ის, რომ გაჩნდეს თარგმანის უფლებაც, ანუ მეწარმეს როგორც ტრანსლიტერაციის უფლება ქონდეს, ასევე თარგმანის უფლება, ასევე დანიშნულების აღმნიშვნელი წარწერა განათავსოს მაგალითად ქართულ ენაზე და მე ის უცხოენოვანი დასახელება უშუალოდ ბრენდის სახელწოდება შეიძლება იმ ენაზე დატოვოს, რაც არსებობს და ის ტრანსლიტერებული ფორმა თუ კურიოზული იქნება, ამას თავს ავარიდებთ. მარტო ეს არ არის რაღაცა ჩვენ გვინდა ჩარჩო დოკუმენტით შევქნათ, აი ტრანსლიტერებული ფორმა, როდის შეიძლება გამოიყენო და როდის ალბათ თარგმანზე და დიახ. დრო აღარ გვაქვს და აი ამიტომ ძალიან მოკლედ ბოლოს რომ თქვათ, ხომ არ გაქვთ რაიმე თქვათ პროექტი, გეგმა, რაც აი თქვენ საუბრობთ, რომ ენის პრესტიჟის დაცემა არის ერთ-ერთი პრობლემა, აი ამ კუთხით რაც იმუშავებს და ქართული ენის პოპულარიზაციას ხელს შეუწყობს. ცოტა უხერხული ნათქვამია, რომ ახლა ჩვენ ამაზე გვიწევს საუბარი. ამასთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ სახელმწიფო ენის დეპარტამენტს ევალება, რომ შექმნას ქართული სახელმწიფო ენის ერთიანი პროგრამა, რაც აი ამ პროგრამით ვიხელმძღვანელებთ, მასში არის განხილული ყველა ის საკვანძო საკითხი და პრობლემა, რომელთა გადაწყვეტამაც უნდა მიგვიყვანოს იქამდე, რომ ქართული ენა იქნება შესაბამის სიმაღლეზე და იქნება შესაბამისად დაცული. სახელმწიფო ენის ერთიანი პროგრამის პროექტი უკვე არსებობს და უახლოეს პერიოდში იგეგმება მისი საჯარო განხილვა სხვადასხვა უწყებასთან, სამეცნიერო, საგანმანათლებლო დაწესებულებებთან და საზოგადოებასთან. დიდი მადლობა მობრძანებისათვის, გისურვებთ წარმატებებს, ჩვენ ხარდამხარდ მოყვებით, გიჩერთ ხარს, რითაც შეგვიძლია, როგორც შეგვიძლია, გაშუქება იქნება თუ პირადად თუ ასე შემდეგ, რომ რაღაცა ამ თემას ეშველოს და გამოსწორდეს და ჩვენიანად დავიცვათ, ვისაუბროთ ჩვენიანი, დავწეროთ ჩვენიანი და პატივიცეთ ჩვენს ენას. შეგახსენებთ ქალბატონი მაკათეთრაძე სახელმწიფო ენის ფუნქციონირების ზედამხედველობის სამსახურის სპეციალისტი და კეთილ ამჭედლიშვილი სახელმწიფო ენის დეპარტამენტის სამართლებრივი უზრუნველყოფის სამსახურის უფროსი ელისაბედ აბულოძე და კახა მიქელიშვილი გადაცემის წამყვანი ვიყავით. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. ორ შაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის ბედნიერად.